დილა მშვიდობისა, საქართველოს წარმატება ხვავი და ბარაკა მის მოსახლეობას და ჩვენი გადაცემის ყველაზე საქმიან მაყურებლებს კომპანია ბიპიმ საქართველოს ტერიტორიაზე სამხრეთის გაზის დერეფნის პროექტის ფარგლებში სამშენებლო სამუშაოები დაასრულა. ამის შესახებ ბიპის რეგიონალური პრეზიდენტი გერი ჯონსი აცხადებს, მილსადენი მზად არის შახდენიზის საბადოდან საქართველოს გავლით ევროპაში ბუნებრივი აირის მიწოდებას 2018 წლის მეორე ნახევრიდან დავიწყებთ, აცხადებს ჯონსი. სამხრეთის გაზის დერეფნის ფარგლებში 3500 კილომეტრიანი გაზსადენის ინფრასტრუქტურა უნდა შეიქმნას, რომელიც 6 ქვეყანაზე გაივლის წელიწადში ორჯერ. ჯანდაბას წელიწადში ერთხელ მაინც რომ შემეძლოს დავაანონსო ან სულაც პირდაპირ სატელევიზიო ეთერში ექსპლუატაციაში მივიღოთ ასეთი მეგა პროექტები, მერწმუნებთ, ჩვენს სპეც ნამდვილად ძაღლი არ დახერხდა, იდეაში არც კატა. ამასობაში სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის ქართველი სტუდენტი ლუკა ლომთაძე სტაჟირებას Facebook-ის სათაო ოფისში გაივლის. ლუკა Facebook-მა 250,000 სტუდენტიდან საუკეთესო 300 სტუდენტს შორის შეარჩია და ზაფხულში მენლო პარკში სილიკონ ველიზე მიიწვია software developer-ად. საქმიანი დილის მაყურებლებს უნდა ახსოვდეთ კიდეც დაძმა, რომლებმაც ბიოჰაკატონზე ძალიან საინტერესო პროექტი წარადგინეს და ვისაც არ გახსოვთ, მარიამის ძმა, ეს არ არის მარიამის ძმა, ხო, ეს ორი არიან. ეს ნინო ზამბახიძეა, ის მას ყველა იცნობ. აი, გამარჯობა ნინო. მარიამი სწორედ ახლა ლუკაზე ვსაუბრობთ, აი ამ დაძმაზე, ეს არის გახლავთ ლუკა, რომელიც ინჟინერიის მესამე კურსის სტუდენტია, რომელიც სან-დიეგოში 2017 წელს გაცვლითი ვიზიტით გაემგზავრა. თავად ამბობს, რომ პირველი კოდი ჯერ კიდევ მეხუთე კლასში დაწერა და სწორედ მაშინ გადაწყვიტა მომავალი პროგრამირებისათვის და საკუთარი მომავალი საქმიანის და პირადიც პროგრამირებისთვის დაეკავშირებინა. ძალიან სწორადაც მოიცა წარმატებები ლუკას, დარწმუნებული ვარ კიდევ ბევრჯერ ვისაუბრებთ მისი მიღწევების შესახებ ბიზნეს მედიას ამა თუ იმ ეთერებში საქართველოში თუ მის ფარგლებს გარეთ. არც ეს არ არის ლიტონი სიტყვა. უფრო ცხადი რომ იყოს წარმოდგენა, ყოველწლიურად Facebook-ში 250,000 აპლიკაცია შედის software development-ის განხრით, საიდანაც სტატისტიკურად მხოლოდ 0.12 იღებენ სტაჟირებაზე. ეს სირთულის დონით ერთ-ერთი ყველაზე რთულად მიღწევადი წარმატებაა და ამიტომ ორმაგად გახარებული ვართ ლუკა ლომთაძის წარმატებით. წინსვლას წარმატებისკენ არუჩივიან ჩვენი კიდევ ერთი რუბრიკის საკმაოდ ხშირი რესპონდენტები და ჩვენ თვალწინ გამოზრდილი და გამორჩეული კომპანიის წარმომადგენლები. ქნიკის ჭკვიანი ბეჭედი უკვე amazon.com-ზეა. საქართველოში დამზადებული ბეჭდების შეძენა Prime Services მეშვეობითაც არის შესაძლებელი. პროდუქციის ფასი Amazon-ზე 59-დან $69. ეს ორი ფასი ადევს მას. პროდუქციას საიტზე შეზღუდული რაოდენობით არის დარჩენილი. საქართველოში კი ჭკვიანი ბეჭდის ფასი ფიზიკური პირებისთვის 99-დან $129 ლარამდე მერყეობს. კნიკი ხის პირველი ჭკვიანი ბეჭედია, რომელიც ტრადიციულ ბუნებრივ მასალებსა და თანამედროვე ტექნოლოგიებს აერთიანებს და მისი საშუალებით მოხმარებელი ახორციელებს გადახდებს ტერმინალებსა და ტრანსპორტში. გარდა ამისა შესაძლებელია სხვადასხვა ორგანიზაციების საშვების მიმაგრება. ჭკვიანი ბეჭდის შექმნის იდეა ქალბატონებო და ბატონებო შეგახსენებთ, რომ თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტებს ეკუთვნით. სხვათა შორის მისი მორგება ამ სტუდიის წამყვანებს ჯერ კიდევ მაშინ შეგვეძლო, როცა პირველი პროტოტიპები მზადდებოდა, აი აქ ამ სტუდიაში. მოკლედ ესე წარმატებები ბიჭებო, აბა თქვენ იცით, სულ მალე Amazon-ის გაყიდვებში კი არა, Forbes-ის რეიტინგებში მეხილოს თქვენი გვარები და კომპანიის სახელები. და სანამ ქნიკის კაპიტალიზაცია ისე გაიზრდება, რომ საუკუნოვანი ბიზნეს გამოცემის რეიტინგში მათ შეიყვანს და ჭეშმარიტ ბეჭდების მბრძანებლებად მოიხსენიებს. მოდით ჯერ არსებულს ჩავხედოთ. Forbes-ის რეიტინგში ძალიან საინტერესო ამბებია.
აკეთაც და მოკლედ Forbes Real Time-ის მონაცემებით ესპანელი მილიარდერის ქონება ერთ დღეში 2 მილიარდ 200 მილიონით გაიზარდა და 78 მილიარდ 300 მილიონი შეადგინა. ბიზნესმენის ქონება ინდექსის აქციების ზრდასთან ერთად პირდაპირ პროპორციულად იზრდება, რადგან იგი კორპორაციის ფასიანი ქაღალდების თითქმის 60%-ის მფლობელია, ანუ უფრო ზუსტად რო გითხრათ 59.29%-ის. დიახ, ზარას დამფუძნებელზე ამასი ორტეგაზე ვსაუბრობ, რომელიც დასავლურმა მედიამ ესპანელ სფინქსად მოიხსენია და ესეთი სახელი შეარქვა. ესპანელი სფინქსი ამასი ორტეგა. Forbes-ი ვახსენეთ და მოდი კიდევ ერთი რეიტინგი გაგაცნოთ ბარემ. Wells X-ის ძალიან საინტერესო ანალიტიკა, იგი მსოფლიოს იმ ქალაქების სიას აქვეყნებს, სადაც ყველაზე მეტი, ულტრამდიდარი ადამიანი ცხოვრობს. მოკლედ, მონაკოში, ჟენევასა და სინგაპურში ულტრამდიდარი მოსახლეობის კონცენტრაცია არის ყველაზე მაღალი მსოფლიოში. კერძოდ, მონაკოში ყოველ 56 ადამიანს შორის ერთი არის მეგა ან ულტრამდიდარი. ულტრამდიდარ პირებად კი Wealth X-ი იმ ადამიანებს თვლის, ვისი ქონებაც 30 მილიონ დოლარს აღემატება. რეიტინგში მეორე ადგილზე ჟენევა გახლავთ, როგორც მოგახსენეთ. 490,000 მოსახლის მქონე ქალაქს ყოველ 221 ადამიანს შორის ერთი ულტრამდიდარია. სინგაპურში კი ყოველ 707 მოსახლეს შორის ერთი მინიმუმ 30 მილიონ დოლარს ფლობს. მსოფლიოში ყველაზე მეტი მდიდარი ადამიანი კი ნიუ-იორკში ცხოვრობს და მათი რაოდენობა 14,574 შეადგენს. ანუ საუბარია, რომ ნიუ-იორკში თავს იყრის 14,574 ადამიანი, ქალბატონებო და ბატონებო, რომელთა ქონება 30 მილიონ დოლარს აღემატება. ულტრამდიდარი მოსახლეობით მეორე ადგილს იკავებს ლონდონი, სადაც ასეთი 9,301 პირი ცხოვრობს და ჯამში მოდი გადავხედოთ რომელია ის 10 ქალაქი, სადაც ყველაზე მეტი ეგრეთ წოდებული ეს ულტრამდიდარი მოქალაქეა შეკრებილი. ნიუ-იორკი მოგახსენეთ პირველ ადგილზეა 14,574 და ლონდონი 9,301. მესამე ადგილზე ლოს-ანჯელესი 8,272, ჰონგ-კონგი 8,009, სინგაპური 7,953, სან-ფრანცისკო 6,391 მოსახლით, პარიზში 4,663 ადამიანი ცხოვრობს მუდმივად. ეგრეთ წოდებული ულტრამდიდარი სტატუსით, ჩიკაგო და დალასი 3,000 და 3,896 და დალასში 2,968, არც მაიამი უჩივის, თითქმის 3,000 ადამიანია და ამითი იკვრება, ასე ვთქვათ, ულტრამდიდარი ქალაქების სია. იდეაში ამ სიაში ვერ მოხვდით, ვერც ერთი ქალაქით, ვერც დედაქალაქით, სხვათა შორის და თბილისურ ამბებს რაც შეეხება, თან ამ წინა საახალწლოდ თბილისის მერმა გუშინდელ მთავრობის ხდომაზე იმ 60 მილიონის ხარჯვის გეგმაზე ისაუბრა, რომელიც დედაქალაქს დამატებით გადმოერიცხა. კალაძის თქმით, ცენტრალური ხელისუფლების მიერ გამოყოფილი თანხები მეტროს ვაგონების განახლებას და ჯანდაცვის პროგრამებს მოხმარდება. დედაქალაქში 55 მილიონი ლარით მეტი ინფრასტრუქტურული პროექტები განხორციელდება, ვიდრე ეს იყო დაგეგმილი. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ მნიშვნელოვნად იზრდება გამწვანების ღონისძიებებისაკენ მიმართული თანხებიც, მწვანე ინფრასტრუქტურაზე მიმართული თანხები, რომელიც 2017 წელს 2,900,000 ლარს შეადგენდა, 2018 წელს იმ ბიუჯეტით, რომელიც ჩვენს წარუადგენს საკრებულოში 9 მილიონ ლარამდე გაიზრდება. მერის განმარტებით ფინანსთა სამინისტროს ტრანსფერიდან 14 მილიონი ლარი სამუშაოების დაუყოვნებლივი დაწყების მიზნით კომპანია თბილისის სატრანსპორტო კომპანია შპს თბილისის სატრანსპორტო კომპანიის საწესდებო კაპიტალში წელს აისახება და ვაგონების მოდერნიზება, რეკონსტრუქციას მოხმარდება, ხოლო 46 მილიონი ლარი 2018 წლის ბიუჯეტში პირდაპირ წესით აისახება და ორბელიანისა და გუდიაშვილის მოედნების რეაბილიტაციას და კეთილმოწყობისკენ მიემართება.
თბილისის მერის განცხადებით ისევ მნიშვნელოვნად იზრდება გამწვანების ღონისძიებებისთვის განკუთვნილი თანხები. კახაკალაძემ ეს უკვე ბრძანა კიდეც. ბიუჯეტის პროექტი კანონით დადგენილი წესით საკრებულოს კვირის ბოლოს გაეგზავნება. ისე აღნიშნულთაც ღირს, რომ თბილისის მერიის და მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომის თუნდაც პროლოგის ნაწილი, ასე ვთქვათ, პროლოგური ნაწილი შენ პირდაპირ ეთერში გადაიცემოდა და მედიას საშუალება ჰქონდა კახაკალაძის პირადი პროლოგისთვისაც მოესმინა. კარგი იქნება თუ მთავრობის ხდომების გარდა ცალკეული თემებისაც ხადია ასევე იქნება პირდაპირ ეთერში. თუმცა აღნიშნოთ ღირს კიდევ ერთხელ ვამბობ გუშინდელი ეს პირდაპირ ეთერი რაც ყველა მოკლედ ვნახეთ. მოკლედ მიმდინარე ხარჯებს რაც შეეხება თბილისში კი საახალწლო ფეირვერკისთვის 80,000 ლარი დაიხარჯება. მხოლოდ ფეირვერკზე საუბარი, შესაბამისი ტენდერი თბილისის მერიას უკვე გამოცხადებული აქვს. აღნიშნულ შეწყდაზე წინადადების მიღება 11 დეკემბერს იწყება და 13 დეკემბერს დასრულდება. ანუ 3 დღე ის ექნება საშუალება. მოკლედ პრეტენდენტებმა, ვისაც გაინტერესებდა გვისმენთ ახლა 2015 წლის 1 იანვრიდან, მას უნდა გააჩნდეს არანაკლებ 200,000 ლარის სპეცეფექტებისა და მხატვრული ფეირვერკების მოწოდების გამოცდილება. ანუ საუბარია დოკუმენტაციაში, როგორც პორტფოლიოს განუყოფელი ნაწილი. და ახალი წლისთვის საქართველოს სხვადასხვა მუნიციპალიტეტი ქალაქის გაფორმებისა თუ ღონისძიების ჩატარებისთვის თანხებს გამოყოფს და მინდა იცოდეთ, რომ საქართველოს ზოგიერთ ქალაქს ამ მიმართულებით ტენდერიც უკვე გამოცხადებული აქვს. და ეს არ არის სრული ჩამონათვალი. საქმის კურსის მიერ შეკრებილი ინფორმაციის მიხედვით, ჯერჯერობით ყველაზე დიდი თანხა წინა საახალწლო ღონისძიებებისთვის ბორჯომის მუნიციპალიტეტს აქვს გამოყოფილი. ტენდერის მიხედვით 84,745 ლარად ბორჯომის მუნიციპალიტეტს რამდენიმე სერვისის მიღება სურს. ეს ვისაც ინტერესი აქვს, რომ ბორჯომშიც, ასე ვთქვათ, ბორჯომიც ისე გალამაზდეს. როგორი პრეტენზიაც გვაქვს, რომ იქნება ილუმინირებული დედაქალაქი, სხვადასხვა კომერციული მომსახურება და მასთან დაკავშირებული მომსახურებები, გამოფენების, ბაზრობების და კონგრესების ორგანიზება, ანუ ბორჯომში აი უკლებლიო ეს ყველაფერი იყრის თავს და ასევე კულტურული ღონისძიებების ორგანიზება. ანუ 85,000 ლარში ეს არ იქნება მხოლოდ ინფრასტრუქტურული განათება. ასევე ქუჩების საახალწლო განათობელი ფიგურების აღდგენა მონტაჟისთვის, იგივე მაგალითად ქუთაისის მერიას, ვისაც აღნიშნული ტენდერები აინტერესებს დასავლეთ საქართველოში, ქუთაისის მერიას 50,791 ლარის ღირებულების სახელმწიფო შეწყდვა აქვს გამოცხადებული. წინადადებების მიღება აქ უკვე დასრულდა. მარნეულში საახალწლო მორთულობების შეძენა მოწყობის და თამდები მომსახურების შეწყდვისთვის 38,986 ლარი გამოყოს და წინადადებების მიღება 12 დეკემბერს სრულდება. ჯამურად 19,000 ლარამდე ორი ტენდერია გამოცხადებული კასპში. აქ არის საუბარი აქსესუარების აღდგენა, მოწყობის მომსახურების შეწყდვის სავარაუდო ღირებულებაზე 7,000 ლარამდეა და საახალწლო გასანათებელი აქსესუარები კი 11,000 ლარამდე. ბოლნიში გასანათებელი მოწყობილობებზე და ელექტრონატურების შესაძენად კი 25,250 ლარია გამოყოფილი და წინადადებების მიღება 11 დეკემბერს დასრულდება. ამ ჩამონათვალს იმის გამო ვაკეთებთ, აგერ მესტიაზეც გეტყვით, ბარემ 25,000 ლარი აქვს გამოყოფილი მესტიის მუნიციპალიტეტს ამ ღონისძიებებისთვის და ხაშურის მუნიციპალიტეტი კი საახალწლო გაფორმებაზე 25,423 ლარს დახარჯავს. არც ამ ტრედია ჩამორჩა დანარჩენ ქალაქებს საახალწლო განათების მასალების შესწავლისთვის 27,000 ლარს დახარჯავს. ფოთი კი ინვენტარის შესწავლისთვის 20,614 ლარს. ზესტაფონიც კი მხოლოდ საშობაო ნაძვის ნათურებისთვის 7,700 ლარის დახარჯვას აპირებს. მოკლედ უნდა იჩქაროთ, საიმისოთ რომ მიიღოთ მონაწილეობა და გაგიმართლოთ. თუ არ გაგიმართლებთ და ამაში დაინახავთ დასაბუთებულ სუბიექტივიზმს, ცხადია ჩვენი ეთერის კარი ყოველთვის ღიაა, რადგან ჩვენი მთავარი ინტერესი არის, რომ გადასახადის გადამხდელთან თანხები, ანუ ჩვენი თანხები სწორად იხარჯებოდეს და რაც თავარია ეს ღონისძიებები ხარისხიანად ჩატარდეს. არც სხვა რეგიონები და ქალაქები ჩამორჩებიან მათ, ვინც მე უკვე ჩამორთვალე. სულ მალე ამასთან დაკავშირებით უკვე ჩვენი საინფორმაციო სააგენტო BMG დაწერს და ცხადია არც
ჩვენს დილის ეთერში გამოგაპარებთ ამ ამბებს, ასე რომ იჩქარეთ და მიიღეთ მონაწილეობა. 2017 წლის თითქმის ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო ბოლო ტენდერებში, სანამ ეს ამბები დასრულდება და გაირკვევა 2018 წლის პირველ წუთებში რამდენს გავისვრით ჰაერში, ცეცხლოვანი ელვით და შამპანიურის თუ ღვინის ჭიქების მიჭახუნების ფონზე მთელი მომავალი წლის ბიუჯეტზეც გეტყვით ბარემ ერთ-ორ სიტყვას. აღმოჩნდა, რომ ბიუროკრატიული ხარჯების შემცირების ზუსტი მოცულობა ჯერჯერობით უცნობია. რეორგანიზაციის და ოპტიმიზაციის პროცესის დასრულების შემდეგ ის ყველაფერი დაზუსტდება. აი კომენტარიც. საქართველოს დაგიდასტუროთ, რომ სამთავრობო სტრუქტურაში დაგეგმილი ცვლილებები, რა თქმა უნდა, გარკვეულ ადმინისტრაციულ ხარჯების შემცირებაზე ნამდვილად იმოქმედებს. თუმცა ამისი თქმა თუ რა თანხა იქნება ეს, ამ ეტაპზე ნამდვილად შეუძლებელია, ვინაიდან ეს გამოჩნდება მას მერე, რაც უკვე ახალი სტრუქტურები ჩამოყალიბდება. და ვიდრე გიორგი კაკაურიძე საქმის კურსში ჩაგვაყენებდა რომ სამინისტროების გაერთიანების შედეგად უწყებებში დასაქმებულთა რაოდენობა თითქმის უცვლელი რჩება, პარლამენტში წარდგენილი 2018 წლის ბიუჯეტის პროექტი ჩვენც წავიკითხეთ და ამ პროექტის მიხედვით სამინისტროების გაერთიანების შედეგად ახალ უწყებებში ჯამში, როგორც ამაზე მედია იუწყებოდა, მხოლოდ 6 ადამიანით ნაკლები გააგრძელებს მუშაობას, აი 6 ადამიანმა რა დააშალა, ვერც ვერ გავიგებ. დიდი ალბათობით ძალიან დაინტერესებული ვარ რომ მოვიკითხო ვინ არის ეს 6 ადამიანი. მოკლედ ამ 6 გამოვაკელით იმ მინისტრების რაოდენობა, რომლებიც დამოუკიდებლად არსებულ სამინისტროებს ხელმძღვანელობდნენ. მარტივი არითმეტიკით რჩება 2. ძალიან საინტერესოა ვინ არის ახლა ეს 2 ადამიანი. მეორე რიცხვი, რომელიც ამ შემცირებისას გამოჩნდა 236-ია. ეს უკვე სამინისტროებსა და მის სიფებში დასაქმებულთა რიცხოვნობას და სხვაობას ბიუჯეტის მეორე და მესამე გადამუშავებულ ვარიანტს შორის, აი ამას უკვე თელარა გელანდია ითვლის. მეორე ვარიანტის მიხედვით 113,825 თანამშრომელი იყო განსაზღვრული, ხოლო გადამუშავებულ ვარიანტში 236-ით მცირდება დასაქმებულთა რიცხვი 113,599-მდე. მოკლედ, აი ჯამში შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ეს არის ოპტიმიზაციის შედეგი. ანუ მთავრობაში ფიქრობენ, რომ მხოლოდ 236 არასაჭირო კადრია დასაქმებული, რაც შეეხება შრომის ანაზღაურების ხარჯებს, მესამე ვარიანტში ბიუჯეტი გაზრდილია 14,314,000 ლარით, ანუ საჯარო მოხელეების შენახვისთვის 2018 წლის ბიუჯეტში 1,413,619,000 ლარი გახლავთ განსაზღვრული. მოკლედ მივუმატეთ, გამოვაკელით, გავამრავლეთ, გავყავით კიდეც. ბოლოს ფინანსთა მინისტრის მოადგილემ ისევ ცივი შხაპი გადაგვასხადა, თქვა რომ მომავალი წლის ბიუჯეტი ტექნიკურად შეკრების შედეგად გაიწერა და სტრუქტურული ცვლილებების ეფექტი ფაქტობრივად ასახული ამ ეტაპზე ჯერ არ გახდა. ამასობაში გუშინ გვიან საღამოს სავალუტო ფონდის აღმასრულებელ დირექტორთა საბჭომ სამწლიანი პროგრამის პირველი მიმოხილვის დასრულებას მხარი დაუჭირა. როგორც მოგახსენეთ, საღამოს გვიან გამოქვეყნდა გაფართოებული დაფინანსების მექანიზმი ხარდაჭერილი საქართველოს პროგრამის პირველი მიმოხილვა. ამ ხარდაჭერის შედეგად საქართველოსთვის 42,400,000 დოლარი ხდება ხელმისაწვდომი. მიმდინარე პროგრამის ფარგლებში კი ხელმისაწვდომი თანხის მოცულობა თითქმის 85 მილიონი დოლარი გახდა. გაფართოებული დაფინანსების მექანიზმი, რომელიც ჯამში დაახლოებით 300 მილიონი დოლარია, უფრო ზუსტად რომ იცოდეთ 297,5 მილიონი დოლარი, ფონდის აღმასრულებელ დირექტორთა საბჭომ საქართველოს 12 აპრილს დაუმტკიცა. ფონდის ანგარიში ასევე განმარტებულია, რომ საქართველოს პროგრამა გეგმის მიხედვით მიმდინარეობს. სავალუტო ფონდი თვლის, რომ საქართველოს ეკონომიკა იზრდება, 2018 წლის დასაწყისიდან მოსალოდნელია ინფლაციის კლება, ქვეყნის საგარეო პოზიცია გაუმჯობესდა, ბიუჯეტის შემდგომ ფისკალურ კონსოლიდაციას ითვალისწინებს, საუბარია 2018 წლის ბიუჯეტზე, სტრუქტურული რეფორმების გაგრძელება და ინკლუზიური ზრდის მიღწევა, ეს არის ამ შემთხვევაში დაფიქსირებული როგორც ერთადერთი და გარდაუვალი გზა ქართული ეკონომიკის ზრდისა და ეს არ არის მხოლოდ ერთადერთი ამბავი, ან ამბები გნებავთ, რომელიც იქნება დღეს ჩვენ საქმიან დილაში. მადლობთ რომ გვიყურებთ და ხართ ესეთი აქტიურები. წარმატებულ დღეს გისურვებთ და მოდი ვნახოთ კიდევ რა იქნება დღეს საინტერესო ისველით საქმიანი დილის სტუდიაში.
27 დეკემბერს დილას საქმიანად ბიზნესმები საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ. კახა მაღრაძე კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის კლუბის საბჭოს თავმჯდომარე, ქრონიკე დვალი მთავრობის ადმინისტრაციის ადამიანის უფლებათა სამდივნოს მრჩეველი, ინა ლაღიძე ექსპო ჯორჯიას პიარისა და მედიასთან კომუნიკაციის მენეჯერი და დავით მერცხულავა ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორი, ნათია გოცაძე პიარ აკადემიის დამფუძნებელი და დირექტორი, გიორგი ცხადაძე ჯორჯიან უოთერ & პაუერის გენერალური დირექტორი, ტიტა ქარდავას პროფეთი ჯორჯიაჯის დამფუძნებელის და მმართველის სტუმარი, სურა ჭარბაძე ახალი მიტარბის გენერალური დირექტორი იქნება. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტევე პირველზე. საწავის იმპორტი შემცირდა და ნოემბერში საქართველოში ნავთობ პროდუქტების იმპორტმა 95,000 ტონა შეადგინა. კომპანია EDY Container 2018 წლამდე სატვირთო გადაზიდვებში რკინიგზის წილის გაორმაგებას გეგმავს, რაც ამბობს კომპანიის ხელმძღვანელი სულ რამდენიმე წამში ბიზნეს სიახლეებში. ტრამპის პოლიტიკის ეფექტი Apple-ისთვის კონგრესის შეერთებული შტატების კონგრესის მიერ საგადასახადო რეფორმის საბოლოო დამტკიცების შემთხვევაში კორპორაცია Apple 47 მილიარდი დოლარის შეღავაც მიიღებს. ქვეითების უსაფრთხო და კომფორტული გადაადგილებისთვის თბილისის მთავრობამ ტროტუარებზე ავტომანქანების პარკირებისთვის კიდევ 101 ადგილის გაუქმების გადაწყვეტილება მიიღო. ამის გარდა დედაქალაქის სიახლეებიდან ნაწილზე ვისაუბრეთ ხოლმე პროლოგში და დარწმუნებული ვარ, კიდევ ბევრი საინტერესო ამბავი იქნება შემონახული ანა ლაპიაშვილის ბიზნეს სიახლეებში. მე მას მივესალმები ანა დილამშვიდობის. მხოლოდ თბილისზე? არა მხოლოდ თბილისზე, ბიზნესზე, ეკონომიკაზე და თან მთელი საქართველოს მასშტაბით, თუმცა დავიწყებ დედაქალაქის მთავრობის გადაწყვეტილებით და პრინციპში გუშინდელი თბილისის მთავრობის ხდომის მთავარი ინფორმაციების გამოყოფით, ადგილობრივი მთავრობის ცნობით ტროტუარებზე ავტომანქანების პარკირების ყველაზე მეტი ადგილი გრიგოლ რობაქიძის გამზირზე მცირდება. ასევე ადგილები მცირდება ვაჟა-ფშაველაზე, ჭავჭავაძესა და ყაზბეგის გამზირებზე. ამასთან მერიის ცნობით დედაქალაქის საჭიროებებიდან გამომდინარე სხვადასხვა უბანში ავტომობილების 186 სადგომია დამატებული, მათ შორის რიყის ტერიტორიაზე. 2014 წელს ქვეითას სავალ-ზოლზე არსებული 2200 ადგილიდან დღეისთვის სულ 924-ია დარჩენილი. ხო, რამდენად შეიძლება დაკომპენსირება 1000-ზე მეტი ადგილის გამოკლების შემდეგ რაღაცა ზოგიერთ უბანში ადგილების დამატებით, ეს სხვა თემა, თუმცა თბილისის მერიაში გადაწყვეტილება უკვე მიღებულია და რიგ ქუჩებზე ასევე შემცირებული არის საპარკინგო ტერიტორია. თბილისის მერის კახაკალაძის განცხადებით ასევე სამშენებლო ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით არის გადაწყვეტილება მიღებული და როგორც დედაქალაქის მერი განმარტავს, უსაფრთხოების ნორმების დაცვა უმკაცრესად გაკონტროლდება. მან მთავრობის ხდომაზე გააკეთა ეს განცხადებაც, მისი თქმით, ბოლო 5 დღის განმავლობაში ზედამხედველობის სამსახურმა 100-ზე მეტ ობიექტს მისცა სიტყვიერი გაფრთხილება, ხოლო 50-ზე მეტ ობიექტზე საქმის წარმოება და ჯარიმების გამოწერა დაიწყო. კალაძემ ზედამხედველობის სამსახურის უფროს გიორგი ბაგრატიონს ამ საკითხის პირად კონტროლზე აყვანაც დაავალა. რათა, როგორც თავად ამბობს, უმკაცრესად გაკონტროლდეს დედაქალაქში არსებული ყველა მშენებარე ობიექტი და თითოეული მშენებლობის მიმდინარეობისას დაცული იყოს საქართველოს მთავრობის შესაბამისი დადგენილებები. თბილისის 2018 წლის განსახორციელებელი პროექტის ბიუჯეტი ჯამში 60 მილიონი ლარით გაიზარდა. მერის განცხადებით, ეს 60 მილიონი ფინანსთა სამინისტროს ტრანსფერია, საიდანაც 14 მილიონი ლარი სამუშაოების დაუყოვნებლივ დაწყების მიზნით თბილისის სატრანსპორტო კომპანიის საწესდებო კაპიტალში წელსვე აისახება ვაგონების მოდერნიზება რეკონსტრუქციისათვის. დარჩენილი 46 მილიონი ლარი კი 2018 წლის ბიუჯეტში პირდაპირ წესით უნდა აისახოს, რომელიც ორბელიანისა და გუდიაშვილის მოედნების რეაბილიტაციას მოხმარდება. კალაძის განცხადებით 2018 წლის ბიუჯეტში ასევე მნიშვნელოვნად არის შეცვლილი შიდა ხარჯები, კერძოდ ინფრასტრუქტურული ხარჯების წარდგენილ ბიუჯეტთან შედარებით, რომელიც 282 მილიონ ლარს შეადგენდა 55 მილიონი ლარით ზრდა ფიქსირდება, რაც იმას ნიშნავს, რომ 2018 წელს დედაქალაქში 55 მილიონი ლარით მეტი ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდება, ვიდრე ეს დაგეგმილი იყო. ასევე იზრდება გამწვანებასთან დაკავშირებული ღონისძიებებისათვის საჭირო თანხები
თანხებიც, კერძოდ მწვანე ინფრასტრუქტურაზე მიმართული თანხები 2018 წელს იქნება 9 მილიონ ლარამდე გაზრდილი. მედიკამენტებზე ფასების ზრდის ძირითადი მიზეზი კი ლარის გაუფასურება. აი ზრდის მაჩვენებელია არ მგონია რომ რამე პოზიტივს მოასწავლებს, რადგან მედიკამენტების უმეტესი ნაწილი იმპორტირებულია. ლარი გაუფასურდა როგორც დოლართან ისე ევროსთან მიმართებით, რაც პირდაპირ აისახა მათ შორის წამლებზეც. მომხმარებლები აცხადებენ, რომ ზოგიერთი მედიკამენტი 4, 6 და 7 ლარით არის გაძვირებული. ფასების მატება სააფთიაქო ქსელებში მათთვის ყველაზე შესამჩნევი ბოლო 1 თვის განმავლობაში გახდა. სააფთიაქო ქსელები მედიკამენტებზე ფასების ზრდის მორიგ ტალღას მიმდინარე თვიდან კიდევ ველოდებიან და როგორც აღნიშნავენ და საქმის კურსის კითხვის საპასუხოდ მიმწოდებლები ამბობენ, რომ ნოემბერთან შედარებით დეკემბერში შესყიდვა მედიკამენტებზე 10% უფრო ძვირად უწევთ და შესაბამისად უნდა ვივარაუდოთ, რომ უახლოეს პერიოდში ფასების ზრდა კიდევ დაფიქსირდება. ნოემბერში საქართველოში ნავთობპროდუქტების იმპორტმა კი 95400 ტონა შეადგინა, რაც 1700 ტონით ნაკლებია ოქტომბრისთვის მაჩვენებელთან შედარებით. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის მონაცემებით იანვარ-ნოემბრის თვეებში ბენზინი და დიზელის საწვავის იმპორტი 979,000 ტონას შეადგენდა, რაც 78,200 ტონით, ანუ 7,4%-ით ნაკლებია გასული წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით. მათ შორის 2017 წლის ნოემბერში ბენზინის საწვავის იმპორტი იყო 47,500 ტონა, ხოლო დიზელის საწვავის იმპორტი თითქმის 48,000 ტონას უტოლდებოდა. ტოკიოსა და ოსაკაში კი ქართული ღვინის მასშტაბური პრეზენტაცია დეგუსტაცია შედგა, რომელიც ღვინის ეროვნული სააგენტოს კონტრაქტორი ღვინის მაგისტრის წინამძღვრობით ჩატარდა. ამის შესახებ ინფორმაცია სოფლის მეურნეობის სამინისტრომ თავად გაავრცელა. ქართული ღვინის პრეზენტაცია სემინარს და ადგილობრივი სომელიები და მედიის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. იაპონია ქართული ღვინის ერთ-ერთ მზარდ საექსპორტო ბაზრად სახელდება. ამ წლის 11 თვის მონაცემებით ამ ქვეყანაში ექსპორტირებულია 155,000 ბოთლი ღვინო, რაც 8%-ით მეტია გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით. კომპანია ADY კონტეინერი 2018 წლამდე სატვირთო გადაზიდვებში რკინის გზის წილის გაორმაგებას გეკმავს. ამის შესახებ კომპანიის კომერციულმა დირექტორმა ბაქოში მიმდინარე სატრანსპორტო კონფერენციაზე თავად განაცხადა. მეჯიდოვი ამბობს, რომ საკონტეინერო ტვირთის გადმოტანა რკინიგზაზე საავტომობილო გადაზიდვებიდან უნდა მოხდეს. 2018 წელს ჯამში 15,000 კონტეინერის გადაზიდვას გეკმავთ, ციტირებს ტრენდი მეჯიდოვს. კომპანიის წარმომადგენელი ასევე ამბობს, რომ ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზით უკვე მეორე მატარებელი გამოემგზავრა თურქეთიდან და ახლა ის კასპიის ზღვას ბორანის მეშვეობით კვეთს. სამთო სათხილამურო კურორტ გოდერძზე კი სერვისის მიმწოდებელი ობიექტების პერსონალს ინტენსიური ტრენინგები ჩაუტარდა. თაჯარის ტურიზმის დეპარტამენტის ტურისტული პროდუქტების განვითარების სააგენტომ კურორტზე სერვისის გაუმჯობესების და მომსახურების საერთაშორისო სტანდარტების გაცნობის მიზნით გამართა. ეს ტრენინგი თეორიულ-პრაქტიკული ტრენინგებისას ყურადღება ისეთ საკითხებზე მახულდება, როგორებიც არის სტუმარ-მასპინძლობის ზოგადი პრინციპები, ტურისტის უსაფრთხოება, მასტერკლასებისა და ექსკურსიების ორგანიზება და ასე შემდეგ. საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატა ბელგიის სამეფოდან ბიზნეს დელეგაციას მასპინძლობს. ამ დელეგაციის შემადგენლობაში 10-მდე წამყვანი ბელგიური სამედიცინო სფეროს წარმომადგენელი კომპანიები არიან, რომლებიც საქართველოში ინვესტიციების ჩადებით არიან დაინტერესებული. ბიზნეს დელეგაციის ვიზიტი საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატისა და ბელგიური საკონსულტაციო სააგენტოს თანამშრომლობით შედგა. ამ ვიზიტის ფარგლებში თავად პალატის ჩართულობით გაიმართა დისკუსია ბელგიური კომპანიების პერსპექტივებზე და საქართველოს საინვესტიციო პოტენციალის შესახებ. შტატების კონგრესის მიერ საგადასახადო რეფორმის საბოლოო დამტკიცების შემთხვევაში კორპორაცია Apple 47 მილიარდი დოლარის შეღავათს მიიღებს. ამის შესახებ Financial Times-მა დაწერა. გამოცემამ დათვალა და გაარკვია, რომ ამ გზით კომპანია კანონპროექტის უმსხვილესი ბენეფიციარი აღმოჩნდება. დონალდ ტრამპის მიერ წაყენებული რეფორმით საგადასახადო განაკვეთის 35-დან 20%-მდე შემცირებით, რაც კანონპროექტის ავტორების მოლოდინით ამერიკულ კომპანიებს შესაძლებლობას მისცემს, რომ საზღვარგარეთიდან
აღმოსავლეთ შტატებში დააბრუნონ. Apple-ის შემთხვევაში კორპორაციას 78 მილიარდ 600 მილიონის გადახდა უწევდა. სიახლის დანერგვის შემდეგ ელოდებიან, რომ კომპანია ამერიკის ბიუჯეტში 31 მილიარდ 400 მილიონს გადაიხდის. Apple-ის ისევე როგორც სხვა მსხვილი ამერიკული კომპანიების მოგების უცხოეთში შენახვას ცდილობენ, რათა 35%-იანი გადასახადი მათთვის გვერდის ავლით იყოს. მუნდისის შეფასებით, მხოლოდ Apple უცხოეთში 252 მილიარდ დოლარს ინახავს. შტატების სენატმა შეგახსენებთ, რომ საგადასახადო რეფორმას მხარი 2 დეკემბერს დაუჭირა. მოკლედ Apple თუ 40 მილიარდს დაზოგავს, ეს წარმოიდგინეთ, რამდენი იქნება ლარში და თუ ზუსტი დათვლა გაინტერესებთ, ამისთვის კი გიორგის სავალუტო კურსი უნდა მოისმინოთ, ასე რომ რამდენიმე წამში უბრუნდებით. ჩემი კურსის მიხედვით, რომელიც არც ერთი ეს ნაკლებია, გუშინ შეერთებული შტატების დოლარი კიდევ გაუფასურდა. ამჯერად დაახლოებით 9 თეთრი და დოლარის ფასი უკვე ეროვნული ბანკის მიერ ოფიციალურად გაჟღერებული კურსის მიხედვით 2 ლარი და 69 თეთრია, რაც იმას ნიშნავს, რომ ლოგიკით სავალუტო ჯიხურებში უფრო დაბალიც უნდა იყოს. მე მოვაპატიეთ, დღეს არ მიმდევნებია თვალი, მაგრამ ასევე გაუფასურდა ევროც, რაც მნიშვნელოვანია. თითქმის 4 თეთრით, 3 ლარი და 19 თეთრი ღირს ევრო, თურქული ლირის ღირებულება 70 თეთრია. ფუნტის შემძენებმა უნდა მოიმარჯვონ 3 ლარი და 61 თეთრი. ამასობაში ფინანსთა სამინისტრომ სახაზინო ვალდებულებების აუქციონზე გუშინ 20 მილიონი ლარის ნომინალური ღირებულების ერთწლიანი, ანუ 364 დღიანი ვადიანობის ფასიანი ქაღალდები გაყიდა. აუქციონში მონაწილეობა 4 კომერციულმა ბანკმა მიიღო. მოთხოვნა 57 მილიონი ლარი შეადგინა და შესაბამისად საშუალო შეწონილი საპროცენტო განაკვეთი მთლად შესაბამისად არ ვიცი, მაგრამ 7%-ით განისაზღვრა. 25 წლის იუბილარი და დეკემბრის Forbes-ის ყდის სამიზნე, რაღაც სამიზნე უკვე. TBC ბანკი 2017 წლის საუკეთესო ბანკი გახდა საქართველოში. ეს სტატუსი ბანკს მსოფლიოში ავტორიტეტულმა ფინანსურმა ჟურნალმა The Banker მიანიჭა. აღიარება ბანკმა ძლიერი ფინანსური შედეგების, მომხმარებელთან ურთიერთობების მაღალი სტანდარტისა და საუკეთესო ციფრული სერვისების შეთავაზებისთვის მიიღო. ჩვენთვის პატივია ამ პრესტიჟული ჯილდოს მიღება. ეს აღიარება კიდევ ერთხელ ადასტურებს ჩვენს წარმატებას და კიდევ უფრო მეტ სტიმულს გვაძლევს ახალი გამოწვევებისთვის და იმისთვის, რომ ჩვენს მომხმარებლებს საუკეთესო საბანკო სერვისები შევთავაზოთ. განაცხადა TBC ბანკის გენერალურმა დირექტორმა ზესტაბილურმა ვახტანგ ფუცხრიკიძემ. TBC ბანკმა The Banker-ის პრესტიჟული ჯილდო 2002 წლიდან დღემდე უკვე მე-9 მიიღო. გავლენიანი ფინანსური გამოცემა The Banker 1926 წლიდან გამოდის და ყოველწლიურად ავლენს და აჯილდოებს მსოფლიოს საუკეთესო ფინანსურ ინსტიტუტებს მათი შედეგებისა და მიღწევების მიხედვით. დარწმუნებული ვარ ამ თემასთან დაკავშირებით ბანკირებს შორის სტაბილურობით გამორჩეულს და Forbes-მაც ასე დააჰედლაინა ზუსტად ყველაზე მყოფი ვახტანგ ფუცხრიკიძე, სტაბილური ბანკირი, კიდევ ბევრ კომენტარს გააკეთებს, ულოცავთ ბანკს The Banker-ის აღიარებას. ახლა კი ალავერც კლავანასთან გადავდივარ, იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ამინდის პროგნოზის დრო არის, რომელსაც განამოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციებზე დაღმობით სწორედ ის გაგვაცნობს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ეროვნული სააგენტო თავისუფლად გვატყობინებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი ცივი ჰაერის მასებით, მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება და დასავლეთ საქართველოში დღის ბოლოს უმეტესად ნალექი, მთაში კი მოთოვს. აღმოსავლეთ საქართველოში ზოგიერთ რაიონში იქნება ნალექი, თოვლის სახით, მაღალმთაში კი ქარბუქი. ზოგან იქროლებს დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი. სოხუმში იწვიმებს და 5 გრადუსი იქნება, ბათუმში 6 გრადუსი დაფიქსირდება და აქაც იწვიმებს, ისევე როგორც ქობულეთში. ფოთშიც ანალოგი
ანალოგიურად წვიმა და 6 გრადუსია მოსალოდნელი. ქუთაისში 5 გრადუსი იქნება და იწვიმებს, ზუგდიდშიც და ოზურგეთშიც 5 გრადუსი და წვიმაა ნავარაუდები. ონში მოთოს და 4 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, გორში თოვლჭყაპი იქნება და აქაც 4 გრადუსი დაფიქსირდება, ცხინვალში 3 და თოვლჭყაპია მოსალოდნელი. მარნეულში 4 გრადუსია ნავარაუდები და აქაც თოვლჭყაპია ნავარაუდები. რუსთავში 5 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა და უმეტესად უნალექოთ ჩავლის დღე. ახალციხეში მოთოს და 1 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ბორჯომში 2 გრადუსი და თოვლია მოსალოდნელი. ბაკურენში კი -5 გრადუსი იქნება დღეს მაქსიმალური ტემპერატურა და მოთოს. ახალქალაქში კიდევ უფრო ცივა, მოთოს და -6 გრადუსი დაფიქსირდება, სტეფანწმინდაში თოვლია ნავარაუდები და -5 გრადუსი, თელავში +5 გრადუსი იქნება და უნალექოთ ჩაევლის დღე, დედაქალაქში კი დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს. უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღე იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი და დღის პირველ ნახევარში დრო გამოშვებით გაძლიერდება კიდეც. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კი 6 გრადუსს მიაღწევს. თბილისში ცხრის ნახევარი შესრულდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ახლა მცირე პაუზას გავაკეთებთ, პაუზას, რომელიც მცირედით, მაგრამ მაინც შეავსებს ტევე პირველის და ბიზნესმედიის ძალიან ისე მომჭირნე, მაგრამ თავმოყარე ხაზინას. მეტი შემოსავლები თქვენ, წარმატებული და შემოსავლიანი დღე. რეკლამის ზოგი ტევე პირველს. ადამიანის უფლებების დღეს მსოფლიო აღნიშნავს. კვირეული და ერთობლივი პროექტის ფარგლებში ორშაბათიდან ევროგაერთიანების და გაეროს განვითარების პროგრამის ადამიანის უფლებათა კამპანიით დაიწყო. ეს მხოლოდ დასაწყისია სხვათა შორის 2018 წლისათვის. მომავალ წელს გაეროს ადამიანთა უფლებების უნივერსალური დეკლარაცია 70 წლის ხდება. ჩვენს წინასწარვე ჩავართეთ ამ კამპანიაში და დღეისთვის სტუმრებთან ერთად ბიზნესში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების დასაქმების ბენეფიტებზე ვისაუბრებთ. კახა მაღარაძეს კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის კლუბის საბჭოს თავმჯდომარეს და თორნიკე დვალს მთავრობის ადმინისტრაციის ადამიანის უფლებათა სამდივნოს მრჩეველს მასპინძლობთ. დილა მშვიდობის მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან სტუდიაში. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისგან მიღებული სარგებელი კომპანიებისათვის საგანგებოდ დავაანონსე ასე, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ბევრი ისეთი სარგებლის მიღება შეუძლიათ კომპანიებს, რომლებთან დაკავშირებითაც გონია, რომ გათვითცნობიერებულები ჯერ არ არიან და ინფორმაციის ნაკლებობაა. რამდენად დგას რეალურად ეს პრობლემა და რამდენად არის ინფორმატიულობის პრობლემა ამ ნაწილში. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. სხვათა შორის ზუსტად 1 წლის წინ ვსაუბრობდით ჩვენ ამ თემაზე, როგორც იცით, 3 დეკემბერი არის შეშამპირთა საერთაშორისო დღე. 10 დეკემბერთან ერთად, რომელიც ადამიანის უფლებათა დაცვის საერთაშორისო დღეა. და უნდა ითქვას, რომ რაც დრო გადის ბოლო წლების განმავლობაში ბიზნესშიც ისევე როგორც მთლიან ჩვენ საზოგადოებაში შეშამპირთა უფლებებთან დაკავშირებით ინფორმაცია უფრო და უფრო მეტია. და ამას სხვადასხვა მიზეზები აქვს. ერთ-ერთი მიზეზად შეგვიძლია ჩავთვალოთ ის, რომ მაგალითად მედია აქცევს განსაკუთრებულ ყურადღებას ამ საკითხს ბოლო წლების განმავლობაში დისკუსიებს ჩვენ ვხედავთ სხვადასხვა ფორმატში. და გამომდინარე იქიდან სახელმწიფომ 2013 წელს რატიფიცირება მოახდინა შეშამპირთა კონვენციის. ამის შემდგომ უნდა აღინიშნოს, რომ ზოგადად ამ საკითხის მიმართ ყურადღება არის უფრო მეტი. ამ თვალსაზრისით ბიზნესს არ არის გამონაკლისი და კახა დღეს ჩვენთან ერთად არის როგორც CSR კლუბის წარმომადგენელი. შესაბამისად ბიზნესი ცდილობს მანამ სანამ კონკრეტული სტანდარტები მოხდება ჩვენს კანონმდებლობაში და შესაბამისად ამ სტანდარტების, მოდი ასე ვთქვათ, რეალიზების კონკრეტული მექანიზმები შეიქმნება, ბიზნესი პროაქტიულად ცდილობს კონკრეტული სტანდარტების თვითონ დანერგვას და ამ თვალსაზრისით CSR კლუბის წევრები, ანუ ეს კომპანიები არიან ინოვატორები. ისინი ცდილობენ რამდენიმე მიმართულებით შეშამპირთა უფლებების რეალიზებას შეუწყონ ხელი. ერთ-ერთი მიმართულება არის დასაქმება. სამუშაო პრაქტიკულ რეალიზებაში უკაცრავად გულისხმობთ ლეგიტიმაციას ბიზნესისთვის ამ ყველაფერს, ანუ საკანონმდებლო ცვლილებებს თუ რას კონკრეტულად, ანუ ბიზნესი რაში უნდა იყოს? ანუ ბიზნესს ამ შემთხვევაში აქვს რამდენიმე მიმართულებით ინტერესი. ერთ-ერთი მიმართულება არის მაგალითად შეშამპირთა დასაქმება. თუმცა როცა ვსაუბრობთ შეშამპირთა დასაქმებაზე, ძალიან ბევრი ასპექტი არის გასწორებული. ხო, სამუშაო გარემოს სჭირდება ადაპტირება, ამ ადაპტირებას თავისი სტანდარტები აქვს და ასე შემდეგ.
გამომდინარე იქიდან ეს სტანდარტები ჯერჯერობით ჩვენს ქვეყანაში დანერგილი არ არის, ანუ ამის არსებობა საერთაშორისო სტანდარტები. თუმცა ამ სტანდარტების, მოდი ასე ვთქვათ, ჩვენს პრაქტიკაში დანერგვას გარკვეული დრო ჭირდება და ეს, მოდი ასე ვთქვათ, გარკვეულწილად ფრაგმენტულად მიდის ეს პროცესი, ანუ სრულად ჯერჯერობით ჩვენ ამ სტანდარტებს არ ვიყენებთ. აქედან გამომდინარე ბიზნესი განსაკუთრებით ესეთი პასუხისმგებლობის, სოციალური პასუხისმგებლობის კუთხით ბიზნესი, რომელსაც აქვს მაღალი სოციალური პასუხისმგებლობა, ცდილობს, რომ ამ სტანდარტების დანერგვა გარკვეული შიდა მექანიზმების საშუალებით დაიწყოს და აქვს განსაკუთრებული ინტერესი სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით. ერთი მხრივ ცდილობს, რომ მოდი ასე ვთქვათ, შეშემპირთა დასაქმება შეუწყოს ხელი და ჩვენ თანამშრომლობთ სხვადასხვა მიმართულებით, მაგალითად, როდესაც ვსაუბრობთ სამუშაო გარემოს ადაპტირებაზე, რა სტანდარტები უნდა იყოს გამოყენებული და ასე შემდეგ. და მეორე მხრივ სხვადასხვა სერვისების განვითარებაზეა საუბარი, რომელიც შეშემპირებს მის შესაძლებლობას, რომ მათი უფლებების რეალიზება უფრო უკეთ მოახდინონ და ამ თვალსაზრისით საკმაოდ აქტიური და წარმატებული თანამშრომლობის მაგალითები გვაქვს CSR კლუბთან და იმ კომპანიებთან, რომლებიც ამ კლუბში ერთიანია და რამდენად გამოიღო თქვენმა მეცადინეობამ ის შედეგები, რომ ბიზნესისთვის ეს გასდა ეს ჩემი პირადი მოსაზრებაა, ცხადია თავს არავის არ რაღაც მოდურ დამოკიდებულებას და ეს გახდა მენტალური, იმიტომ რომ რაც თონიკ ებრძანებს, მგონია რომ ჩემი აზრია, კახა, არც ერთ ბიზნესს ამ შემთხვევაში რაიმე კონკრეტულ პრეტენზიას არ უყენებ, მაგრამ სურვილის შემთხვევაში მათ შეუძლიათ, რომ გაეცნონ იმ სტანდარტებს და ამკვიდრონ ამ შემთხვევაში რომ ნელ-ნელა აქეთკენი არ. ანუ მაინტერესებს ბიზნესის გულსფელობის და ასე ვთქვათ სურვილების შეფასება თქვენი სეული. ასე გულწრფელობის შეფასება ცოტა რთულია, ყველას თავისი არგუმენტი და ყველას თავისი мотиваცია ამოძრავებს, თუმცა ჩვენ ყოველთვის უხსნით ჩვენი კლუბის წევრებს, ნებისმიერ ბიზნეს კომპანიას, რომელთანაც გვაქვს ურთიერთობა, რომ თანამედროვე CSR-ი, რაზეც ანა საუბრობდა ამ დასაწყისში, ყოველთვის გულისხმობს ბიზნეს რაციონალის არსებობას, ანუ ბიზნესისთვის სოციალური პასუხისმგებლობა, კორპორაციული პასუხისმგებლობა მომგებიანი უნდა იყოს და ეს უზრუნველყოფს კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის სტაბილურობასა და მდგრადობას. ამიტომ შეშემპირთა დასაქმებაც, მათი უფლებების რეალიზაციაც სამუშაო ადგილას და სხვა მიმართულებები, სადაც ბიზნესმა შეიძლება აქტიურობა გამოიჩინოს შეშემპირთა უფლებების რეალიზაციის კუთხით, ყველა ეს მიმართულება უნდა იყოს ბიზნესისთვისაც მომგებიანი. და არა მხოლოდ ეგრეთ წოდებული ქველმოქმედების სახით გაღებული. არა, რა თქმა უნდა. რამდენად არის წინსვლა ამ ნაწილში, რამდენად ვართ დღეს ისევ ქველმოქმედების დონეზე, როდესაც ასეთ გადაწყვეტილებას ვიღებთ და რამდენად იაზრებენ თქვათ ბიზნესები, რომ ეს რეალურად მათთვისაც სარგებლის მომტანია. კი ბატონო, აი შეშემპირთა დასაქმება მაგალითად ქველმოქმედების სახეს ძალიან რთულად მიიღებს, იმიტომ რომ ეს პროცესი თვითონ ძალიან რთული და კომპლექსურია, რაზეც უკვე ვისაუბრეთ, ანუ იგივე სამუშაო გარემოს შექმნა, სოციალიზაცია, თქვათ, სამუშაო ადგილას შეშემპირის და მისი, ასე ვთქვათ, გუნდის წევრად ჩამოყალიბება, ეს ყველაფერი ძალიან რთულია და რეალურ, ასე ვთქვათ, პროცესებს და რეალურ მიზნებს უნდა ეფუძნებოდეს. უბრალოდ ვიღაცის თვალის ასახვევად შეშემპირს ვერ დაასაქმებ, მაშინ ეს იქნება, ასე ვთქვათ, რეალური დასაქმება არ იქნება. აი ძალიან კარგი მოდელია 200 რო არის ტაქსების კომპანია, იქ ოპერატორები არიან შეშემპირები და ამ კომპანიის ხელმძღვანელი ყოველთვის ამბობს, რომ ჩემთვის ეს არის ძალიან სწორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ეს თანამშრომლები არიან გაცილებით უფრო პასუხისმგებლიანები, გაცილებით უფრო მოტივირებული ჩვენს გარემოში და შრომის ნაყოფიერება და მათი საქმიანობის ეფექტიანობა გაცილებით უფრო მაღალია და სწორი არჩევანი გავაკეთეთ. თან ეს ერთი მხარეა, როდესაც ვთქვათ შენ პოულობ მოტივირებულ, მონდომებულ თანამშრომელს და მეორე მხარე არის ის, რომ როდესაც შენ პასუხისმგებლიანად უდგები, ვთქვათ, შეშემპირთა უფლებების რეალიზაციას, ეს შენს სახელზეც მოქმედებს და რეპუტაციაზეც, რაც ვთქვათ, იგივე კონკურენტულ უპირატესობის იარაღით შეიძლება იყოს ნებისმიერი კომპანიისთვის. რამდენად მეგობრულია კახა კანონმდებლობა საქართველოში CSR-თან დაკავშირებით. აქვე ვიტყვი, რომ მე ჩემი შენიშვნები მაქვს
CSR-ის იმპლემენტაციასთან დაკავშირებით და მგონია, რომ ბევრმა სხვადასხვა ნორმატივმა ბოლო პერიოდში მიღებულმა სხვადასხვა მიზეზების გამო ამ კულტურის სწორად ჩამოყალიბებას ან უშლის ხელს და პროცესშია და რამდენად გამართულია მიუხედავად იმისა, რომ ჩემი შეცდომაა, რომ CSR კლუბის ბოლოს შეხვედრებს არ დავსწრები ვარ, რამდენად წინ მიიწევთ ამ მიმართულებით? ხო, ეს რთული საკითხია. დღეს რეალურად ვინც არის პასუხისგებლიანი ბიზნესი საქართველოში, მართლა პასუხისგებლიანია თავისი, ასე ვთქვათ, мотиваციებიდან გამომდინარე და საკანონმდებლო დონეზე, ვთქვათ, ის შეღავათები თუ პრეფერენციები, რაც არსებობს, ძალიან მინიმალისტურია. თუმცა ჩვენ სხვადასხვა მიმართულებით ვახდენთ ადვოკატობას იმისათვის, რომ ეხა პირდაპირ საგადასახადო შეღავათებს მეც პირადად არ მივესალმები და ეს ვთქვათ საფრთხეთ მიმაჩნია, მაგრამ არის ბევრი მიმართულებით, ასე ვთქვათ, წახალისების მექანიზმი, რომელზეც მთავრობის ადმინისტრაციაც მუშაობს თავის მხრივ, ანუ იგივე ის მკვლევის შედეგებიდან გამომდინარე, CSR კლუბშიც ბევრს ვფიქრობთ, ვთქვათ, სხვადასხვა მიმართულებით, იგივე ვთქვათ, მაუწყებლობის კანონთან დაკავშირებით. ჩვენ გქონდა რამდენიმე შეხვედრა და ეხლაც ვაწარმოებთ მოლაპარაკებას კომუნიკაციების ეროვნულ კომისიასთან, რომ კვლავ შედგეს შეხვედრა და აი გავიაროთ კონკრეტული მაგალითების, ასე ვთქვათ, მაგალითებიდან გამომდინარე ის რეგულაცია, რაც არსებობს და რაც ყველა მხარე რასაც ამბობს, რომ ეს წესით არ არის ხელის შემშლელი. მოკლედ დღეს ვინც არის პასუხისგებლიანი ბიზნესი, მათ შორის შეშემო პირთა უფლებების რეალიზაციის კუთხით, ამას საკუთარი შეგნებით, საკუთარი ბიზნეს რაციონალის პოუნით ახერხებს და ჩვენ გქონდა ერთი მინი პროექტი არასამთავრობო ორგანიზაცია სიდამ განახორციელა CSR კლუბის მონაწილეობით, სადაც კარფური, ვისოლ ჯგუფი, კრისტალი მონაწილეობდნენ, სადაც დასაქმდნენ უკვე შეშემო პირები და ის პროცესი, ვთქვათ, ადაპტაციის სამუშაო ადგილზე, ვთქვათ, სხვადასხვა ის ასე ვთქვათ, წინაღობების დაძლევის უკვე გავლილია, უმეტესობა მათგანი დარჩა სამუშაო ადგილას და ამიტომ ჩვენ უფრო იმედის თვალით ვიყურებით მომავალში. რამდენიმე დღის წინ გქონდა კიდევაც ჩვენს წევრებთან ახალი ჩვენი კონცეფციის ევროკავშირის და გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით ჩვენი ახალი კონცეფციის პრეზენტაცია. მე შემიძლია არის ეს კონცეფცია, რომელიც თქვათ ბიზნესისთვისაც გზავნილია, რომ მას შეუძლია შეშემო პირთა რეალიზაციაში, უფლების რეალიზაციაში მონაწილეობა და შეშემო პირებსაც შეუძლიათ იყვნენ აქტიურები და დასაქმებულები და გამოადგნენ ბიზნესს. სახელმწიფოსი თუ ბიზნესი დღეს იმისთვის, რომ კიდევ წავიწიოთ წინ და კიდევ გქონდეს რაღაცა პროგრესები. დღეს ვინ უფრო აქტიური უნდა იყოს? ამ შემთხვევაში, როდესაც ვსაუბრობთ შეშემო პირთა უფლებებზე და ნებისმიერ შემთხვევაში მოქალაქის უფლებებზე, რასაკვირველია, აქ უფრო მეტი პასუხისმგებლობა აქვს სახელმწიფოს თავისთავად ცხადია და რაღაცა ისრების გადატანა ბიზნესზე ამ შემთხვევაში არ იქნებოდა სწორი. თუმცა ცხადია, რომ რესურსი როგორც სახელმწიფოს, ასევე ბიზნესს აქვს უფრო მეტი, რომ უფრო და უფრო მეტად აქტიური იყოს. თუმცა თუ თქვენ მეკითხებით, რომ ვიზზე არის პასუხისმგებლობა ძირითადად, მოქალაქის წინაშე პასუხისმგებელი არის თავისთავად ცხადია სახელმწიფო. როგორც ამ შემთხვევაში სახელმწიფოს და ადმინისტრაციის წარმომადგენელი, თორემ დღის წესრიგზე მინდა გკითხოთ, ეს იყოს რაღაცა ერთგვარი რეზუმირება ჩვენი მხოლოდ დღევანდელი შეხვედრისა, რა არის ამ შემთხვევაში პრიორიტეტული იმ დღის წესრიგში და არის თუ არა თქვენთვისაც ის საკითხები პრიორიტეტული, რაზეც კახა საუბრობს ბიზნესიდან გამომდინარე. მე შემიძლია მართლა უფრო დეტალურად ჩავშალო იგივე რამდენიმე კანონი, რომელიც კახა მახსენა, იმიტომ რომ ვიცი ბიზნესს აქ უთქვამს ეგ სერიოზული პრობლემაა. ელემენტარულად რაზე ვსაუბრობთ, ზოგიერთ ბიზნესს PR-ი და CSR-ი ვერ გაურჩევია თავის დღის წესრიგში, მაგრამ აქ მაინტერესებს თქვენი დღის წესრიგი უკვე იქ ბიზნესის ეს წუხილები თუ მოიაზრება. მოიაზრება თავისთავად ცხადია და კახა მახსენა პრინციპში მოკლედ შეეხო ეროვნულ კვლევას, საბაზისო კვლევას, რომელიც ეხებოდა ბიზნესს და ადამიანის უფლებებს. ამ კვლევის პრეზენტაცია ჩვენ მქონდა რამდენიმე დღის წინ, სწორედ ამ კვლევიდან გამომდინარე გამოკვეთილი საჭიროებებზე დაფუძნებით მოცემულ მომენტში ვითარდება კონკრეტული სამოქმედო გეგმა, რომელიც იქნება ადამიანის უფლებათა დაცვის სამთავრობო
მოქმედება გეგმის ნაწილი. შესაბამისად ამ პროცესში ჩართულია რასაკვირველია ბიზნესიც, რასაკვირველია CSR კლუბიც, შესაბამისად ჩვენ ვისმენთ აი ამ პრობლემებს და ვცდილობთ მაქსიმალურად რომ სწორედ ამ გეგმამ ასახოს, უპასუხოს ამ გამოწვევებს, რომელზეც თქვენ საუბრობთ, რომელზეც კახა საუბრობს და ეს არ არის რაღაც პირველი ცდელობა ჩვენ გვქონდა სწორედ 2016-2017 წლების სამთავრობო სამოქმედო გეგმაში, როდესაც პირველად გაჩნდა სწორედ ეს თავი ბიზნეს და ადამიანის უფლებების შესახებ. ამ თავში იყო საქმიანობები, უფრო ისეთი მოსამზადებელი სამუშაოების კუთხით, სწორედ იგულისხმებოდა ამ კვლევის ჩატარება და ასე შემდეგ, იმისათვის რომ მთლიანი სურათი კარგად დაგვენახა და შემდგომ უფრო ისეთ ქმედითი ნაბიჯები გადაგვედგა, სწორედ ამ ეტაპზე ვართ. ეხლა შესაბამისად დოკუმენტის რაღაც გზავნილები შეგვიძლია რომ დღეს გავზიაროთ. მოცემულ მომენტში როგორც გითხარით, სულ რამდენიმე დღის წინ იყო ამ კვლევის პრეზენტაცია, შესაბამისად საწყის ეტაპზე ვართ სწორედ ამ დოკუმენტის შემუშავების. ამიტომ დღეს არ იქნებოდა ჩემი მხრიდან სწორი რომ კონკრეტული აქცენტები დამესვა, თუმცა ერთი რისი თქვა შემიძლია თავად არის ის რომ ეს პროცესი ამ გეგმის შემუშავების არის აბსოლუტურად ინკლუზიური და სხვადასხვა დაინტერესებული მხარეების ჩართულობას უზრუნველყოფს, მათ შორის რა თქმა უნდა. ახლა რას ვაკლებთ? ძალიან მოკლედ ამ კუთხით რომ გავაკეთოთ რეზუმირებას, იგივე თქვენი კოლეგები, თქვენი ხშირი კონტაქტები მედიიდან, მიუხედავად მედიის გააქტიურებისა, რაზეც ყველანი თანხმდებით, კომუნიკაციაში კლუბი აქტიურობს, პრობლემა არ უნდა იყოს. რას ვაკლებთ ყველანი? მთელი საზოგადოება ამ შემთხვევაში ნუ გამოვყოფთ მთავრობას, ხედრობას და ნურს ბიზნესს. კი ბატონო, ზოგადად შეშემოპირთა უფლებების რეალიზაციას თუ ვისაუბრებთ, ალბათ ყველა ვაკლებთ ინფორმირებას ერთმანეთის და განსაკუთრებულად ძირითად დაინტერესებული. კი, ანუ ბიზნესს არ აქვს მაგალითად ინფორმაცია იმ შესაძლებლობების შესახებ, რაც მას გააჩნია შეშემოპირთა დასაქმების და მათი უფლებების რეალიზაციის კუთხით. არის გარკვეული შიში, არის მცდარი სტერეოტიპები, რაღაც დისტანციური დამოკიდებულება ბიზნესის მხრიდან და ეს მათთვის ზედმეტ თვითად და ქველმოქმედებად აღიქმება, როგორც თქვენ თქვით და თუმცა გაცილებით სხვანაირად სხვა სიტუაცია და სხვანაირად შეიძლება დასაკვირვების გარდა რამდენად თვლის თუნდაც ბიზნესი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებზე საკუთარ პროდუქტს, ანუ სხვადასხვანაირი ბიზნესი, ანუ პროდუქტს ზოგადად ვამბობ. აი მაგალითად ადაპტაციაც პრობლემაა, ოფისების, თქვათ, ფრონტ ოფისების, სადაც მომხმარებელი მოდის და სერვისებს იღებს, ხო? თქვათ, საფინანსო ინსტიტუტები, სხვადასხვა მაღაზიები, რიტეილ ობიექტები, შესაძლო მომხმარებლებს, რომლებიც შეიძლება მათ ყავდეთ და კიდევ უფრო უფართოვებდეთ ამ შემთხვევაში. ჩვენ მაგალითად გვაქვს იდეა, რომ სპეციალური მობილური აპლიკაცია შეიქმნა, სადაც იქნება დატანილი ის ბიზნეს ობიექტები, რომელიც ადაპტირებულია, რომ შეშემოპირებს კონდეთ, თქვათ, ინფორმაცია იმის შესახებ, რომ რომელ ბანკში მივიდნენ, ან რომელ მაღაზიაში ტექნიკის, სადაც შეიძენენ პროდუქციას და აქ არა მარტო მობილობის პრობლემის მქონე შეშემოპირთა ადაპტაციაზეა საუბარი, არამედ სმენა დაქვეითებულების, ხედელობის პრობლემების მქონეების, ეს ფართო სპექტრი არის და უბრალოდ ინფორმაცია არა აქვთ, რომ თან ეს დიდი ინვესტიციებს არ მოითხოვს ბიზნესის მხრიდანაც ყველაზე მთავარია. მადლობა მეგობრებო, ჩვენი მხრიდან ალბათ მთავარი რაც შეიძლება დღეს ეთერში ვთქვათ, რომ მიღმა იმისა, რომ მოვისაკლისებთ ხოლმე პერიოდულად თავადაც და ჩვენს ეთერში ყოფნას კახა მაღრაძეს გულისხმობ, კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის კლუბის საბჭოს თავმჯდომარეს, ალბათ არა მხოლოდ აი ამ საიუბილეო თარიღების დროს უნდა გქონდეს ამ თემაზე საუბარი. ალბათ მიუხედავად იმისა, რომ არ გვაკლია ეს თემები, ალბათ უფრო მეტი ინტენსივობით ამაზე მიგვანიშნა მათ შორის თორნიკე დვალმაც, მთავრობის ადმინისტრაციის ადამიანის უფლებათა სამდინოს მრჩეველმა, იგი ჩვენთან ერთად იყო დღეს დიდიდან, მადლობა მობრძანებისთვის. ამ თემაზე ცხადია გავაგრძელებთ საუბარს და ეს არ შემოიფარგლება მხოლოდ ორი თარიღით, 3 დეკემბერი ანგნებავთ 10 დეკემბერი. და ეს გაგრძელდება მომავალში და ისეთ საინტერესო кейსების განხილვით, რაზეც კახა მისაუბრა, თუნდაც 200-200-ის მაგალითი და სხვები. მე მგონი ესეთი кейსები უფრო ადაპტირებულს და უფრო ჩართულობას თქვენსაც გაზრდის ბიზნეს საზოგადოებას მიმართავ, რომელიც ანუ საქმიანები ყველაზე დაინტერესებულნი არიან ჩვენი ეთერებით. ხო და დარჩი ჩვენთან ერთად. რეკლამის დრო არის ახლა TV Pirveli-ზე, სტუმრებს გავაცილებთ, მივიღებთ ახალს, სულ მალე ბიზნესამბები თუ არ პირდაპირ ეთერში.
აზერბაიჯანის სამფეროვანი დროშის ქვეშ პირველი მატარებელი უკვე თურქეთის ტერიტორიაზეა. აფეთქება და ხანძარი რა შედეგი მოყვა შემთხვევას წყალტუბოს მუნიციპალიტეტში გუმათესი 2-ის ტერიტორიაზე. Japan Airlines-ი და კომპანია Boom Supersonic-ის თანამშრომლობის შედეგად უახლოეს მომავალში მგზავრებს ზებგერითი თვითმფრინავებით გადაადგილება შეეძლებათ. კომპანია BP საქართველოს ტერიტორიაზე სამხრეთის გაზის დერეფნის პროექტის ფარგლებში სამშენებლო სამუშაოებს ასრულებს. გერი ჯონსის თქმით, სამხრეთის გაზის დერეფნის ფარგლებში გათვალისწინებული პროექტები შეთანხმებული ბიუჯეტის და დადგენილი გრაფიკის მიხედვით ხორციელდება და მილსადენი მზად არის. ფიქრობ, რომ შაჰდენიზის საბადოდან საქართველოს გავლით ევროპაში ბუნებრივი აირის მიწოდებას 2018 წლის მეორე ნახევრიდან დავიწყებთ, ამბობს ჯონსი. სამხრეთის გაზის დერეფნის ფარგლებში 3500 კილომეტრიანი გაზსადენის ინფრასტრუქტურა უნდა შეიქმნას, რომელიც 6 ქვეყანაზე გაივლის. აზერბაიჯანის სამფეროვანი დროშის ქვეშ პირველი მატარებელი უკვე თურქეთის ტერიტორიაზეა. აზერბაიჯანის რკინიგზის საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის ინფორმაციით, აზერბაიჯანის რკინიგზის საკუთრებაში მყოფი სატვირთო მატარებელი დეკემბერს ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო მაგისტრალის გავლით თურქეთისაკენ გაემგზავრა. აღსანიშნავია, რომ 30 ოქტომბერს ბაქოში ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზა უკვე ოფიციალურად გაიხსნა. ცერემონიას მაშინ ბაქოს საერთაშორისო ნავსადგურში თურქეთის, აზერბაიჯანის და ყაზახეთის პრეზიდენტები, ასევე საქართველოსა და უზბეკეთის პრემიერ-მინისტრები ესწრებოდნენ. რკინიგზა სამხრეთ კავკასიასა და ცენტრალურ აზიას ევროპასთან აკავშირებს და განიხილება როგორც რკინის აბრეშუმის გზა. წყალტუბოს მუნიციპალიტეტში გუმათესი 2-ის ტერიტორიაზე გუშინ აფეთქება მოხდა, რის შედეგადაც ხანძარი გაჩნდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, შემთხვევის ადგილზე 40-მდე მეხანძრე მაშველი და 7 ერთეული ხანძარ-საწინააღმდეგო ტექნიკა იყო მობილიზებული. პირველად ინფორმაციით, მომხდარი აფეთქების შედეგად გუმათესი 2-ის ტერიტორიაზე დაიღვალა 18 ტონამდე საწვავი. ასევე ხანძარი გაუჩნდა ზეთის ტრანსფორმატორსაც. ადგილზე დაფიქსირდა ღია ცეცხლი და ძლიერი დაკვამლიანება. მომხდარის შედეგად არავინ დაშავებულა, მიმდინარეობს ხანძრის სალიკვიდაციო სამუშაოების შემდგომი სამუშაოები. შეხვედრის ადგილზე ასევე მობილიზებული იყვნენ სამართალდამცველები და ისინი გუმათესი 2-ის მიმდებარე ტერიტორიაზე დაცვას ახორციელებდნენ. გამოძიება დაიწყო შესაბამისი მუხლებით, კონკრეტულად 197 მუხლის მეორე ნაწილით. პარლამენტის საბიუჯეტო ოფისი მეოთხე კვარტალში ეკონომიკის 4.1%-იან ზრდას პროგნოზირებს. ანალიტიკოსების განმარტებით ეს მაჩვენებელი 1.4%-იანი პუნქტით აღემატება გასული წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელს. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ საბიუჯეტო ოფისის შეფასებით მესამე კვარტალში მშპ-ს ზრდა 4.3% უნდა იყოს. საქსტატის წინასწარი შეფასებით კი ზრდის მაჩვენებელი ნაპროგნოზირებია 4.4%-ზე. ოფიციალური სტატისტიკით მეოთხე კვარტალის პირველ თვეში მშპ-ს ზრდა შედარებით მაღალ ნიშნულზეა. ოქტომბერში ეკონომიკა 5.7%-ით გაიზარდა, საშუალო რეალურმა ზრდამ კი თითქმის 5%, 4.9% შეადგინა. მთავრობა წელს განახლებული პროგნოზით 4.5%-იან ეკონომიკურ ზრდას ელოდება. რუსთაველის თეატრში გუშინ Welcome to Georgia ტურიზმის ეროვნული დაჯილდოების მესამე ოფიციალური ცერემონია შედგა, სადაც ტრადიციულად გამარჯვებულებიც დასახელდნენ და სრულიად განსხვავებულ ნომინაციაში. ეს იყო საუკეთესო ღვინის ტურიზმი, საუკეთესო სამთო-სათხილამურო სასტუმრო, საუკეთესო სტანდარტული ტიპის სასტუმრო და ასე შემდეგ. Welcome to Georgia-ს პროექტში წელს მონაწილეობა ჯამში 320 ნომინანტმა მიიღო, რომელთა შორის საქართველოს ტურიზმის და მასპინძლობის ინდუსტრიაში მომუშავე კომპანიები იყვნენ თითქმის ყველა რეგიონიდან. თითოეული ნომინანტი კი საერთაშორისო და აღიარებული მეთოდოლოგიის მიხედვით შეფასდა და დაჯილდოების შემდეგ უკვე გამარჯვებულებიც დასახელდა. დამოუკიდებელმა ჟიურიმ გააკეთა ეს შეფასება, რომელიც საერთაშორისო და ადგილობრივი ტურიზმის და მომსახურების ბაზრის პროფესიონალებისგან იყო დაკომპლექტებული. საქართველოს ბანკი აჯილდოებს 2 ნომინაციაში გამარჯვებულს. ერთი არის ხალი მეწარმე ტურისტულ ინდუსტრიაში და მეორე ყველაზე მზარდი მცირე და საშუალო კომპანია, საშუალო ზომის კომპანია ტურისტულ სექტორში.
ეს გამარჯვებული შეიქცა კომისიის საფუძველზე. საქართველოში ტურიზმი ძალიან დინამიურად ვითარდება, მათ შორის უცხოელი ტურისტების რაოდენობა რეკორდულად იზრდება და სწორედ ამ ფონზე მნიშვნელოვანია, რომ დავახალისოთ ტურიზმის სექტორი, ეს ღონისძიება უკვე მესამე იმართება და მთავარი მიზანი გახავთ ტურიზმის სექტორში მოთამაშე და მოღვაწე სხვადასხვა კომპანიების წახალისება და სტიმულირება. კომპანიების შერჩევის პრინციპი იყო ღია, ყველა კომპანია შეეძლო მიიღო მონაწილეობა ერთ ან რამოდენიმე კატეგორიაში. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ტრადიციულად უკვე მესამეჯერ გახავთ ამ დაჯილდოების თანაორგანიზატორი და ამ დაჯილდოების მთავარი მიზანი გახავთ კიდევ და ისევ ერთხელ ტურიზმის სექტორის და მისი მოთამაშეების წახალისება. ევროკავშირის ფინანსთა მინისტრება სამშაბათს იმ ქვეყნების შავი სია შეადგინეს, ვინც ოფშორულ ზონებთან დაკავშირებული სკანდალის მიუხედავად ამ საკითხში თანამშრომლობაზე უარს ამბობენ. სია 17 ქვეყნისაგან შედგება, მათგან უმეტესობა ოფშორული ზონის ქვეყანაა. გამოქვეყნებულ შავ სიაში არიან სამოა, ბაჰრეინი, ბარბადოსი, გრენადა, გუამი, მაკაო, მარშალის კუნძულები, მონღოლეთი, ნამიბია, არაბეთის გაერთიანებული საემიროები, პაპაუ, პანამა, სენტ-ლუისი, სამოა, ტრინიდადი და ტობაკო. ტუნისი და სამხრეთ კორეა. შევადგინეთ ქვეყნების სია, ვინც არ თანამშრომლობს ჩვენთან გადასახადებისაგან თავის არიდების პრობლემის შესამცირებლად, ციტირებს საფრანგეთის ფინანსთა მინისტრის სიტყვებს როიტერი. სიაში მოხვედრილი ქვეყნების წინააღმდეგ ევროკავშირი გარკვეულ ზომებსაც მიიღებს, მაგალითად მათ შეეზღუდებათ ევროპულ ფონდებზე წვდომა, დანარჩენ აქციებს კი ევროკავშირი ჯერჯერობით არ ამხელს. ჯალი და კომპანია ბუმ სუპერსონიკის თანამშრომლობის შედეგად უახლოეს მომავალში მგზავრებს ზებგერითი თვითმფრინავებით გადაადგილება შეეძლებათ. შეთანხმების ფარგლებში ჯალი $10 მილიონ ინვესტირებას აპირებს. გარდა ამისა, ბუმს თვითმფრინავების დიზაინის და მგზავრებისათვის კომფორტული გარემოს შექმნაში გაუწევს დახმარებას. ამ პროექტის ფარგლებში იაპონიის ავიახაზებს ბუმის 20 თვითმფრინავის შეძენა შეეძლება, მას შემდეგ რაც ისინი ექსპლუატაციაში ჩასაშვებად მზად იქნება. ბუმის თვითმფრინავებს ფრენისას 2716 კმ/სთ სიჩქარის განვითარება შეეძლება და 55 მგზავრს გადაიყვანენ. ნახლა უნდა მოგიყვოთ ისტორია, რომელიც 2006 წლიდან იწყება და დღემდე წარმატებულად გრძელდება. ჯანსაღნიადაგზე მოყვანილი მარწყვის სასათბურე მეურნეობა, რომელიც ევროკავშირის პროექტ ემპარტის ფარგლებში კიდევ უფრო მასშტაბური გახდა. სოფელ ნოსირში მდებარე კოოპერატივ დეკა ქოლგას საქმიანობის დეტალებზე ანუკა ჯოხაძის მიერ მომზადებული რეპორტაჟი ვნახოთ, რომელიც ზაფხულში იყო სწორედ ამ სოფელში. გამორჩეული გემური თვისებები და რა თქმა უნდა 100% ჯანსაღი პროდუქტი. ასე ახასიათებენ ადგილობრივების სოფელ ნოსირში მდებარე კოოპერატივ დეკა ქოლგას მიერ მოყვანილ მარწყვის. სასათბურე მეურნეობის მიმართ ინტერესი ჩვენი სიუჟეტის მთავარ გმირს ჯერ კიდევ 2006 წლიდან ჰქონდა. მისი თქმით, მის გარშემო იყო მრავალი ადამიანი, რომელიც მსგავსი მეურნეობით იყო დაკავებული, თუმცა ნაკლები შესაძლებლობები გააჩნდათ, სანამ კოოპერატიული გაერთიანება დეკა ქოლგა შეიქმნებოდა. გაგიშთა სურვილი რომ გაგეშენებიან მარწყვა. პირველ ეტაპზე 1200 ძირი შევისყიდეთ, გავაშენეთ და შევისწავლეთ მთელი რიგი მოვლის პროცესი. რამაც მოხდა იმის საშუალება, რომ გავკეთებია დიდი სასწრების უქონლობის გამო ვერ ვახერხებდით დიდი მეურნეობის წარმართვას. დაგვიჩნდა სურვილი, რომ ეს კოოპერაციული სისტემა მორგებული იყო ჩვენი ამ საქმიანობისთვის, გაფართოებისთვის, გაძლიერებისთვის. კოოპერატივის თავმჯდომარე განგვიმარტავს, რომ დეკა ქოლგას კოოპერატივად ჩამოყალიბებაში დიდი წვლილი ევროკავშირისა და Kia International-ის პროექტ ემპარტს მიუძღვის, რომელმაც ისინი დაბრუნებადი გრანტით დააფინანსა. დაფინანსებასთან ერთად, როგორც თვითონ ამბობს, კოოპერატივის ყოველ წევრს ჩაუტარდა სატრენინგო კურსი, სადაც მარწყვის მოყვანის სპეციფიკური დეტალები ისწავლეს. ეს პროგრამა ითვალისწინებდა მთელ რიგ მოთხოვნებს, ესე იგი უნდა შეგვექმნა ბიზნეს გეგმა, სადაც ავწერდით თუ როგორ ანაირად რა ხარჯები ჭირდებოდა ამ საქმიანობის დაგეგმისთვის და მივიღეთ მონაწილეობა ამ კონკურსში. დავიმარჯვეთ, სადაც არის ეს ქეას მიერ დაფინანსებული დაბრუნებადი
გრანტს უწოდებენ ასეთ იმას, რამაც მოგვცა იმის საშუალება, რომ გაფართოებულიყავით. ახლა რო გავიმარჯვეთ, მთელი რიგი რაც კონსტრუქცია ჭირდებოდა, რაც მარწყვის შესყიდვას, ენერგების შესყიდვას, ამაში დაგვეხმარა ქეას ორგანიზაცია. გავაშენეთ და მთელი რიგი საკითხები იყო, სასწავლი იყო, იმიტომ რომ პირობების სხვა ის იყო. შევისწავლეთ ეს ყველაფერი და ავიცი, შედეგით მაყოფილი ვართ. კოოპერატივისთვის მთავარი მაღალი ხარისხი და პროდუქციის სიჯანსაღია. მათი თქმით, მარწყვისთვის წინასწარ ირჩევა ნიადაგი, რომელიც გამდიდრებულია სხვადასხვა მინერალებით. როგორც კოოპერატივის თავმჯდომარე აღნიშნავს, მარწყვის ნაყოფის მსხმოიარობა დაახლოებით 8-10 თვეა, რაც საშუალებას იძლევა მაქსიმალურად გაიზარდოს შემოსავლები. ამასთან აღსანიშნია ის ფაქტიც, რომ დეკაქოლგა იმ კოოპერატივთა რიგშია, რომელმაც აღებული გრანტის დაბრუნება უკვე დაიწყო. ნიადაგზე არის მოყვანილი ეს, არის ორგანული ნაკელი, რასაც ეძახიან, არის ტორფი და შლამი. მიწიდან მდინარის შლამით არეული ერთმანეთში, სადაც მცენარე იკვებება. ამის გარდა მას ვაწვდით ჩვენ სპეციალურ მინერალურ სასუქებსაც, რადგან მსხმოიარობაში მას სჭირდება ეს კალიუმი, ფოსფორი, აზოტი. მსხმოიარებას რაც შეეხება, თითქმის მუდმივადაა 8-10 თვის განმავლობაშია გააჩნია ამინდების მიხედვით. ამინდი როგორი იქნება კლიმატური ცვლილებების, აქვს შეფერხებები ცოტა. დეკაქოლგას სამომავლო გეგმები მოიცავს კიდევ უფრო გაფართოებას და მარწყვის სასათბურე მეურნეობასთან ერთად მის გარე გრუნტზე მოყვანას. ამასთან კოოპერატივი აქტიურად მუშაობს ჟოლოსა და მაყვლის ნერგებზე, რომლის მოყვანაც უკვე კლიმატურ პირობებზეა დამოკიდებული. ხვალიდან ექსპო ჯორჯია კიდევ ერთი გამოფენის მასპინძელია. მე-11 პავილიონში მე-4 ელკომ კავკასიის 2017 და აქვატენ თბილისი 2017 გაიმართება. ამ გამოფენაში მონაწილეობას 8 ქვეყნიდან 26 კომპანია მიიღებს ჯამში. გამოფენაზე წარმოდგენილი იქნება პროდუქტები და სერვისები ენერგეტიკიდან, ელექტრონული ინჟინერიიდან, გათბობა კონდიცირებიდან და კომუნიკაციის სფეროდან. აი ჩვენი სტუმრობის მიზეზად მიხვდებოდით ახლა უკვე თინა ლაღიძეს ექსპო ჯორჯიას PR-სა და მედიასთან კომუნიკაციის მენეჯერს და დავით მირცხულავას ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორს მასპინძლობთ საქმიან დილაში. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. თინა, არასდროს არისვენებს ექსპო ჯორჯია? არასოდეს არისვენებს. წელიწადში 10 გამოფენა გვაქვს, 10-ვე გამოფენა ძალიან საინტერესოა, მომართულია იმაზე, რომ საქართველოს ეკონომიკის ზრდას შეუწყოს ხელი. ყველა და განათლება, მეცნიერება, სოფლის მეურნეობა, ენერგეტიკა არ ვტოვებ ღვინის ფესტივალი არ ვტოვებთ არც ერთ დარგს, რომელიც საქართველოს ეკონომიკის განვითარებას არ უწყობს. რითი არის ეს კონკრეტული ღონისძიება გამორჩეული? მე ვხვდები, რის გამოც გიწევთ დარგის აღიარებული პროფესიონალების თანამოწვევა ამ სტუდიაში. ძალიან მიხარია, რომ ჩვენთან ერთად დღეს არის და თომერ ცხოველავა, მასთან სულ მალე გადავალ, თუმცა ის ხშირად არის ამ სტუდიაში, უბრალოდ საქმიან დილაში ჩემთან ვერ ჩავეგდე ხელში და ეხლა აქ არის, მადლობა მას, მაგრამ ეს რითი არის გამორჩეული, თინა, ეს კონკრეტული და ვის ყურადღებას მიაპყრობდით? იცით რა თქმა უნდა მივაპყრობდით კომპანიებს, რომლებიც მუშაობენ ამ სფეროში, ამ დარგში, რადგან ამ გამოფენის მიზანია, რომ შემოიტანონ უცხოური ახალი ტექნოლოგიები და ეს გამოცდილება გააცნონ აქაურ კომპანიებს, ხო და ამ დარგში წამყვან სპეციალისტებს. ექსპო ჯორჯია ზრუნავს იმაზე, რომ წინასწარ B2B შეხვედრები შეათანხმოს, გააკეთოს ისეთი განრიგი, რომ მაქსიმალურად მეტმა კომპანიამ თავისთვის საინტერესო პარტნიორს შეხვდეს, მოილაპარაკონ, დაგეგმონ და აი ბატონი დავითი ჩვენ გამოფენის ფარგლებში ატარებს ძალიან საინტერესო კონფერენციას, რომლის სახელწოდება განახლებადი და ალტერნატიული ენერგეტიკა 2017. ამის შესახებ თვითონ ბატონი დავითი უფრო დაწვრილებით მოგიყვება და ეს არის წავანი გახდათ ფაქტიურად. დათორჯერია, დილამშვიდობის მოგესალმებით. სანამ კონფერენციაზე გადავთ, მე მინდა დაგისვათ კითხვა. ენერგეტიკა ისეთი სფერო, რომელიც ძირითადად დიდ კომპანიებს ეხება და სახელმწიფო არის ხოლმე აქტიურად ჩართული ქართულ რეალობაში. ასეთი ფორმატით რამდენად გასაჭიროება კომუნიკაციის დამყარების და ასე შემდეგ ამ ფორმის ურთიერთობებს, იმიტომ რომ როცა
დიდ კომპანიებს ვსაუბრობთ, ისინი target თქვათ პარტნიორებს ან აუდიტორიას თავად ირჩევენ და თავადაც არ აქვთ ხშირად პრობლემა იმისთვის, რომ შეხვედრები გამართონ. დიდი მადლობა შეკითხვის, ძალიან საინტერესო შეკითხვა. პირველ რიგში ამ კონფერენციაზე ვიტყვით და პასუხს გავცემთ თქვენ კითხვას. ჩამოყალიბდა, ეხლა ხან ჩამოყალიბდა საქართველოს განახლებადი ენერგეტიკის განვითარების ასოციაცია და სწორედ ძირითადი მიზანი იყო სწორედ იმ კომუნიკაციის დამყარება სახელმწიფოსთან, დეველოპერებთან, კონსოლიდირებული ხმის მიწოდება და დისკუსიების დაწყება. ამ შემთხვევაში სწორედ ეს კონფერენცია, რომლის სახელია სწორედ განახლებადი ენერგეტიკა და ალტერნატიული ენერგეტიკა, სწორედ იქნება ის მოედანი, სადაც ეს დისკუსია, რომელზეც აუცილებლობაზე იგივე სახელმწიფოსთან, მთავრობასთან, დეველოპერებთან, საინვესტიციო ბანკებთან საუბრობდით და სწორედ ეს კონფერენცია ამ მხრივ ძალიან გამორჩეული იქნება. კიდევ ერთხელ მინდა ძალიან დიდი მადლობა ექსპო ჯორჯიას, რომელიც წლების განმავლობაში უზარმაზარ ყურადღებას უთმობს ენერგეტიკას. ტარდება ანალოგიური კონფერენციები წლების განმავლობაშია, მაგრამ წელს ჩატარებული კონფერენცია იქნება გამორჩეული სწორედ იმით, რომ სწორედ ეს დისკუსია დაიწყება. დაგროვდა უამრავი საკითხი, თქვათ. მე თქვენ სტუდიაში უბრალოდ ვისაუბრეთ, თქვათ, მხარდაჭერაზე, განახლებად ენერგეტიკაზე. მსოფლიოში 85 ქვეყანას აქვს მხარდაჭერა, თავიანთ პოლიტიკაში მხარდაჭერა სწორედ განახლებადის განვითარების. საქართველოში რატომღაც ეხლა ვიღებთ ისეთ სიტუაციას, სადაც ამ მხარდაჭერაზე არ არის ლაპარაკი. თქვენ საუბრობთ დიდ კომპანიებს, რომ დიდ კომპანიებს სხვა ტარგეტები აქვს და სხვა მიზნები აქვს. არ ვიტყვი, რომ განახლებადის დანერგვა, მაგალითად, ნეტო აღრიცხვა, რომელიც საქართველოში ამ 1 წლის წინ დაინერგა. გვაქვს თუ არა შედეგი იქ, რომელიც თითოეული ადამიანის, თითოეული მომხმარებლისთვის შეიძლება თქვა. კონკრეტული რამდენი მაგალითი მათ შორის ამავე სტუდიაში ჩვენ ქონია, მაგრამ რაოდენობა მათი არ არის ისეთი. ზუსტად ამანდ ვართ, რომ არ არის რაოდენობა და ამაზე როცა იწყებოდა ეს ნეტო აღრიცხვა, მაგალითად, მაშინაც თქვით, რომ თუ არ იქნა მხარდაჭერის პროგრამა, როგორც სხვა ქვეყნებში, ჩვენ ვერ ვიღებთ შედ 10-მდეა მხოლოდ ეს ნეტო აღრიცხვა თბილისში დანერგილი. როცა თუ მის ეკონომიკურ პარამეტრებს გადახვედათ პროექტის, თქვა, საინვესტიციოს, რამდენ ხანში აქვს, თქვა, უკუგება ამ პროექტს, ნამდვილად ვიხდებით, რომ იქ რაღაც სისტემური პრობლემაა. პრობლემაა სწორედ მხარდაჭერის, რომ ეს მასობრივი გახდეს და ნებისმიერ მომხმარებლისთვის იყოს, ნებისმიერი აბონენტისთვის თუ გნებავთ თბილისში, რომ მათ შეძლონ და ეს მასიური იყოს, არ იყოს 10, მაგრამ უკვე იყოს 100 და ასეულობის შემთხვევა იყოს თბილისში, რომ ესეთი ნეტო აღრიცხვის მხარდაჭერის პრობლემას ხედავთ მხოლოდ ამ ნაწილში. ბატონო, თქვენ მხოლოდ რა თქმა უნდა, მხოლოდ ეს არის ნებისმიერი ეკონომისტი მიხვდება, რომ ეს არის ეს პრობლემა, რომ იქ მხარდაჭერის მექანიზმი ყოველ შემთხვევაში საკმარისი ნამდვილად არ არის. როცა თქვათ უკუგება 20 წლის განმავლობაში გაქვს ამ პროექტზე და მისი თქვათ თვითონ ეკონომიკური პარამეტრები ძალიან არასახარბიელო ბუნებრივია ადამიანის კომერციული არ ხდება ეს პროექტი. ასეთი ფორუმები რამდენად შეიძლება იყოს მხარდაჭერის ფორუმი? ზუსტად ეს კითხვები, ამიტომ ამბობთ, განსხვავებით წინა წლებისგან, მართლა ინტრიგა არის იმის, რომ ძალიან სიღრმისეულად იქნება. გამოსვლები იქნებიან ძალიან ცნობილი დეველოპერები, ვინც ამ სფეროში მუშაობს, ბანკები, რომლებიც ამ სფეროში მუშაობენ, იქნება USAID-ის ძალიან კარგი მოხსენება, რომელიც ლიბერალურ ბაზარზე ჩვენ ვიმყოფებით, სწორედ გარდამავალ ეტაპზე, თქვათ, ხო, ლიბერალური ბაზრისკენ ენერგეტიკაში მოძრაობ. ამ შემთხვევაში უამრავი პრობლემა დგება. თქვათ, იგივე მხარდაჭერის პრობლემა განახლებად ენერგეტიკაში, ესეც და ყველაფერი ეს არის ძალიან სიღრმისეულად. მე თუ ვადარებ, თქვათ, პრეზენტაციებს, წინა წლების პრეზენტაციებთან შედარებით, ეხლა ნამდვილად შემიძლია თქვა, რომ გამორჩეულად საინტერესო პრეზენტაციები იქნება და სწორედ ის დისკუსია იქნება და სასიამოვნოა, რომ მთავრობაც იქნება აქ, სწორედ რის აუცილებლობაზე დიდი ხანია ვსაუბრობთ, რომ ესეთი დისკუსიები უნდა დაიწყოს, იმიტომ რომ რეალურად შემიძლია გითხრათ, რომ ქართული ენერგეტიკა დღეს გადადის ისეთ ეტაპზე, რომ სირთულეების თვალსაზრისით ალბათ ესეთი სირთულეები, რეფორმირების თვალსაზრისით მას კარგა ხანი არ ქონია. გასაგებია.
კიდევ რას უნდა ველოდოთ კონფერენციის დეტალები მე მგონი შეგვიძლია დანარჩენ უკვე ექსპო ჯორჯიაში ვნახოთ და მოვისმინოთ კიდევ რა იქნება ამ ორდღიანი გამოფენის კიდევ უნდა აღნიშნო რომ აი მაინც კონფერენციის გარშემო უნდა ვილაპარაკო რომ აი თქვენ ზუსტად რაც ბრძანეთ რომ ბატონ გიორგი ჩიქოვანს აქვს როგორც ხვდები რეფორმების შესახებ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ თქვა ჩვენთვის ჩვენ როგორ უნდა დავგეგმოთ შემდეგი წლის გამოფენები ხო რა თქმა უნდა ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია ამის მოსმენა და ამის ცოდნა რომ რა რეფორმებზეა ლაპარაკი თუ ეს მართლა არ დაიძრა და არ მოხდა მაშინ სტუმრები როგორ შეარჩიეთ არ არიან ცოტანი ამ სფეროსთვის ნამდვილად 26-მდე წარმომადგენელი კომპანია 8 ქვეყნიდან დიახ მოგეხსენებათ რომ რეგიონი თუ ამ შემთხვევაშიც გავცდით რეგიონს და გავედით რეგიონს გავცდით იმიტომ რომ წარმოდგენილია რუსეთი, უკრაინა, ირანი და მოგეხსენებათ რომ საქართველოს არა მარტო თავისი ენერგეტიკული რესურსით არის საინტერესო, არამედ როგორც ტრანზიტული ქვეყანაც. ხო, ამიტომ ეს ქვეყნები კიდე ამაზეც მეტყველებს ეს ჩამორთვლი ქვეყნებს, რომ არ გამოუჩეს ვინმე დიახ საქართველო, გერმანია, ჩეხეთი, რუსეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი, თურქეთი და ირანი. ჩეხეთი კი უნდა იყოს. მადლობა თინა ალაღიძეს, ექსპო ჯორჯიას PR-ისა და მედიასთან კომუნიკაციების მენეჯერს, დავით მირცხულავას, ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორს და პროფესორს, გარდა იმისა, რომ კონფერენციას მივადევნებთ თვალყურს, ზეზეულად 3 თემა უკვე დაგვიტოვა, აქ საუბრისას, რომელიც ნამდვილად მოსაკითხია საიმისოდ, რომ დაიტესტოს შეუქცევადი პროგრესი, რომელიც თავის დროზე ანონსდებოდა ცალკეული მიმართულებებით. ამ თემებსაც დაუბრუნდებით ისევე როგორც კონფერენციის მონაგარს. ამასობაში კი ჯავახიშვილის ქუჩაზე წყალმომარაგების სისტემა სრულად განახა ენერგეტიკიდან ვინაცვლებს წყალზე. ჯორჯიან მოცემთ პაუერმა 1 კილომეტრზე მეტი წყალმომარაგების ქსელი შეცვალა ახლით და ამ განახლებულ სისტემაზე თანამედროვე ინფრასტრუქტურული ელემენტები, 5 ჩამკეტ-მარეგულირებელი ურდული და 2 სახანძრო ჰიდრატი დამონტაჟდა. ჯავახიშვილის ქუჩიდან თათია ჩაფეჩაძე შემოგვიერთდება ახლა და ტრადიციულად უფრო მეტ და დეტალური ინფორმაციას მოვაწვდის. ისეციო, ამას ერთი ინდივიდუალური ჩამკეტიც აგეჭირდება. თათია დილავშიდობის ნამდვილად ძალიან ცივა, იმით აუღწევად ვერც კი გადმოვცემ ისეთ ცივად, მაგრამ შევეცდები რომ მოგეწოდოთ ინფორმაცია სამუშაოებთან დაკავშირებით. დიახ, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ჩუღურეთის რაიონში, ჯავახიშვილის ქუჩაზე, სადაც როგორც უკვე აღინიშნა, 1 კილომეტრზე მეტი წყალმომარაგების ქსელი ახლით შეიცვალა და ასევე სამუშაოების ფარგლებში ჩამკეტ-მარეგულირებელი ურდულები და ასევე 2 სახანძრო ჰიდრანტი დამონტაჟდა. რეაბილიტაციის შედეგად გაუმჯობესდა წყალმომარაგება როგორც ჯავახიშვილის ქუჩის, ასევე მიმდებარე ქუჩების მოსახლეობასაც. დეტალებზე საუბარს უკვე GVP-ის ოპერაციების მართვის დირექტორის პირველ მოადგილესთან ზურაბ ალფაიძესთან ერთად განვაგრძობ დილავშვიდობის კიდევ ერთხელ. თუ შევა დეტალურად რომ გითხრათ, რა გაკეთა კონკრეტულად სამუშაოების ფარგლებში და ჯამურად რამდენ ადამიანს გაუმჯობესდება წყალმომარაგება? მოგესალმებით პირველში თქვენ და მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. რაც შეეხება სამუშაოებს, მოგახსენებთ რომ ჩუღურეთის რაიონში, ჯავახიშვილის ქუჩაზე ჯორჯია ონტერენფაუერის ბრიგადების მიერ ახლით შეიცვალა 1 კილომეტრზე მეტი წყალმომარაგების ქსელი. გარდა ამისა დამონტაჟდა ევროსტანდარტების მქონე 5 ჩამკეტ-მარეგულირებელი ურდული, ხოლო უსაფრთხოების ნორმების გათვალისწინებით კი დამონტაჟდა 2 სახანძრო ჰიდრანტი. როგორც ვიცი, დღეს უნდა მოხდეს გადაერთება და რამდენიმე ქუჩის მოსახლეობა შეუძლება წყალმომარაგება, რომ განუმარტოთ მაყურებელს დეტალურად რომელ საათებში იქნება შეფერხება. დიახ. დღეს 13 საათიდან დაიწყება ახალცელზე გადაერთების სამუშაოები, რის გამოც ჩუღურეთის რაიონში რამდენიმე ქუჩის მოსახლეობა შეეზღუდება წყალმომარაგება, თუმცა სამუშაოების დასრულების შემდგომ მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება როგორც ჯავახიშვილის ქუჩაზე, ასევე მიმდებარე ქუჩებზე მცხოვრები 500 აბონენტზე მეტი ოჯახის წყალმომარაგება. წლის ბოლოა უკვე შეგვიძლია ვთქვა და რომ გითხრათ ჯამურად მთელი წლის განმავლობაში რა ინვესტიცია განახორციელა კომპანია ჯორჯიან ონტერენფაუერმა და რამდენი ქუჩის რეაბილიტაცია მოესწრო. დიახ. კონკრეტულად ჯავახიშვილის ქუჩაზე ჯორჯია ონტერენფაუერის მიერ განხორციელდა 260,000 ლარზე მეტი ინვესტიცია, ხოლო რაც შეეხება საერთო ჯამში 2017 წელს ჯორჯია ონტერენფაუერი წარმატებით განაგრძობს ამ წლის საინვესტიციო პროგრამის განხორციელებას, რაც საერთო ჯამში მოიცავს 200-ზე მეტ ქუჩაზე წყალმომარაგებისა და წყალარინების 170 კილომეტრამდე ქსელის რეაბილიტაციას. და სხვა პროექტებთან ერთად ეს ყველაფერი შეადგენს 82 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიციის განხორციელებას. ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებ. მე აქვე მაყურებელს ვეთყვი, რომ ჯორჯიან ონტერენფაუერი ინვესტიციების განხორციელებას მომდევნო წლების განმავლობაში წლდება, მომდევნო 3 წლის განმავლობაში კომპანია 200 მილიონ ლარზე მეტს დახარჯავს.
რაშიც ანუ მანამდე კი მადლობა თათიას, მალე დაგვიბრუნდი, სახსალამათი. აქ არის საუბარი 200-ზე მეტ ქუჩაზე, კიდევ ერთხელ დავამატებდი თათია ჩაფიჩაძის და მისი რესპონდენტის საუბარს და 170 კილომეტრის ჯამურად განახლებაზე, რაშიც 82 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიცია განხორციელდება. ეს ჩათვალეთ, რომ არის ერთგვარად ანონსი იმ თემისა და იმ საინვესტიციო გეგმისა, რაზეც Georgian Water and Power-ის გენერალური დირექტორთან გიორგი ცხადაძესთან ვისაუბრებთ. ეს ცოტა მოგვიანებით იქნება. ძალიან საინტერესო თემები გველის კიდევ, თუმცა მანამდე მოდი ვნახოთ რა ხდება საერთაშორისო ბაზრებზე, მით უმეტეს საკმაოდ საინტერესო კვლევა და დაგვირვება მოგვიმზადა ამასთან დაკავშირებით შოთა დილაშვილმა. შოთა დილაშვილს. დილამშვიდობის დოლარმა გუშინაც განაგრძო გაძვირება ძირითადი ვალუტების მიმართ. ამაში მას დასაქმების ახალი ანგარიშიც წაეხმარა. ნოემბერში ამერიკის კერძო სექტორმა 190,000 სამუშაო ადგილი დაამატა შრომის ბაზარს. დოლარი მანამდე ისედაც მოძლიერებული იყო, რადგან გუშინაც ვისაუბრეთ სენატმა საგადასახადო რეფორმის კანონპროექტი დაამტკიცა. კანონპროექტის საბოლოო მიღება კი ამერიკის ეკონომიკის სტიმულირებას მოახდენს. ეს თავის მხრივ ფედერალურ სარეზერვო ბანკს დიდი ალბათობით რეფინანსირების განაკვეთის გაზრდისკენ უბიძგებს და რესპუბლიკელები აპირებენ, რომ თეთრ სახლს ახალ წლამდე მოასწრონ და მიაწოდონ კანონპროექტი, მას შემდეგ რაც შეჯერდება წარმომადგენელთა პალატის ტექსტის ვერსიასთან. ორი სხვადასხვა ვერსია, ეს ერთი და იგივე კანონპროექტის. სენატის მიერ კანონპროექტის დამტკიცება თვითონ ვიკენდზე მოხდა, თუმცა ამის შემდეგ ინვესტორებმა პატარა სიფრთხილეც იჩინეს. მთავრობა მუშაობას შეწყვეტს, თუ კი კანონმდებლები ვერ მიაღწევენ შეთანხმებას ბიუჯეტის შესახებ, ვადა პარასკევამდეა და ამან დოლარის უფრო მეტი ზრდა გუშინ ცოტა არ იყოს დაამოხრუჭა. რაც შეეხება უშუალოდ სავალუტო წყვილებს, ევრო გაიაფთა და მისი ფასი დოლარსა და 18 ცენტს ჩამოწდა. გირვანკა სტერლინგის ფასში თითქმის 9%-იანი შემცირება. ამაში დამნაშავე ბრეგზიტის პროცესია. გაერთიანებულმა სამეფომ და ევროკავშირმა ვერ შეძლეს მოლაპარაკებების პირველი ნაწილის ნაყოფიერად დასრულება, რათა შემდეგ ეტაპზე გადასულიყვნენ. დოლარის მიმართ ოდნავ მოძლიერდა იენი. ეს იშვიათი ძირითად ვალუტათაგანია, რომელიც გუშინ დოლარის მიმართ გაძლიერდა. პროცენტის მესამედით იყო ეს გაძლიერება და ახლა 1 დოლარის ფასი თითქმის 112 იენამდეა ჩამოსული. გადავიდეთ კრიპტოვალუტების ნაწილზე. ტრადიციულად საინტერესო ამბებია დღესაც. ბიტკოინის ფასმა კიდევ ერთხელ მოხსნა საკუთარი რეკორდი. მისმა ფასმა 13,000 მიაღწია. ახლა სულ ბოლო კურსებს შემოგთავაზებთ. ბიტკოინი ღირს 14,507 დოლარი coin market cap-ის ვერსიით. ეს არის 16.9%-იანი ზრდა ბოლო 24 საათში. თვის ბოლომდე გეგმავდით, რომ 15,000-ისთვის მიგვეღწია, მაგრამ ეს როგორც ჩანს უფრო ადრე მოხდება. ამის მიზეზი CME გრუპისა და CBO's გადაწყვეტილება ბიტკოინის ფიუჩერსებით ივაჭრონ. ეს გადაწყვეტილება უკვე ბევრჯერ განვიხილეთ გასულ გადაცემებში, ამიტომ დღეს ამაზე აღარ დავწვრილმანდები. საინტერესო ძვრები ხდება მონეროს მიმართულებით. ეს საქართველოში უკვე პოპულარული კრიპტოვალუტა მინდა გამოვყო. შეამჩნევდით რა კარგად ასპარეზობს ეს კრიპტოვალუტა ბოლო დღეებია. საქმე იმაშია, რომ მონეროს დეველოპერები აპირებენ მოცულობა, რასაც ტრანზაქცია იკავებს ქსელში, ბლოკჩეინის ქსელში, ესე იგი 80%-ით შეამცირონ. გეგმაა, რომ სექტემბრამდე მოესწროს ბლოკჩეინზე ტრანზაქციების მიერ შედარებით მცირე ადგილის დაკავება. და ეს რა თქმა უნდა მეც ისწრაფეს და მოქნილობას ნიშნავს. აი არც რო ჩავწუდეთ რა არის რა იგულისხმება მცირე ადგილში, ისე ბიტკოინის ანალოგია მოვიყვანოთ შესაძლებლად. მონეროს ბლოკჩეინში გადარიცხვა 6 კილობაიტს იკავებს, ხოლო ბიტკოინის საშუალოდ 250 ბაიტს. ეს იმას ნიშნავს, რომ მონეროს თითოეული ტრანზაქცია 20 ჯერ
დიდია ან მოცულობით, ან ტექნიკური მოცულობით, ვიდრე ბიტკოინის. გრძელვადიან პერსპექტივაში ამას არ აუშავს, მაგრამ განვითარება მოითხოვს ცვლილებას და დეველოპერების მიზანია მონეროს ტრანზაქციის ეს ზომა შეამცირონ 704 ბაიტამდე, რაც 6 კილობაიტიან 80%-იანი შემცირება იქნება. მოკლედ 2018 წელი მონეროსთვის ძალიან პერსპექტიულად მოჩანს განვითარების კუთხით და ბაზარმაც რეაქცია არ დააყოვნა. მონეროს ფასმა დრამატული ზრდა ნოემბრის დასაწყისში დაიწყო და მხოლოდ ამ ერთი თვის განმავლობაში მისი ფასი $84-დან თითქმის $300-მდე ავარდა მხოლოდ ნოემბერში. ხოლო კაპიტალიზაციით ეს კრიპტოვალუტა უკვე არის მე-9 ადგილზე გადმოინაცვლა, მე-9 ყველაზე დიდი კრიპტოვალუტა 4 მილიარდიანი კაპიტალიზაციით. ზიქეშისა და მონეროს რეკომენდაცია ერთ-ერთ ეთერში ეფრემ რუმაშვილთან ერთად ჯერ კიდევ შემოდგომამდე გავეცით, მაშინ მისი ფასი დაახლოებით $50 იყო და რაც შეეხება სხვა კრიპტოვალუტებს, იოტა სტიქიურ ზრდას აგრძელებს, მისი ფასი გადაცდა ისევ $4, თუმცა გუშინ ბოლო 24 საათი რო ავიღოთ 10%-იანი კლება, თუმცა იმხელა ზრდები იყო გასულ დღეებში 78%-იანი, 30%-ზე მეტიანი, რო ახლა იმედია 10%-იანი კლება დიდად გულს არ გატკენთ. სხვა შორის იოტაზე გუშინ ვცდილობდით დაგვედგინა რომელია ყველაზე კარგი კრიპტო ექსჩენჯი, რომელიდან საქართველოსდან შეგვიძლია ვივაჭროთ იოტათი და ასეთი საერთოდ არ გამოვლინდა, იმიტომ რომ რომელიც უკეთებს მხარდაჭერას იოტას, ის ეკიდება, ანუ საქართველოსდან ცუდად მუშაობს. თუმცა იყო ერთი მადლიერი ადამიანის გამოხმაურებაც, რომ აი მოვახერხე და შევიძინე იოტა და გუშინ დავიძინე და დღეს რო გავიღვიძე 30%-ით მდიდარი ვარ და ძალიან გამიხარდა, ამიტომ საგანგებოდ აღნიშნავ. ეთერიუმი $440-ია, 2%-იანი კლება გუშინ, ბიტკოინ ქეში 6%-იანი კლება იყო გუშინ და $1405 ღერს, იოტა უკვე მოგახსენეთ, რიპლიც თითქმის 5%-ით გაიაფთა და ესე იგი 23 ცენტს ოდნავ აჭარბებს მისი ფასი, ლაიტკოინის ფასი კვლავ აჭარბებს $100, თუმცა ისიც თითქმის 3%-ით გაიაფებულია. დეში გაგვიაფთა თითქმის 8%-ით და $702-ია, ბიტკოინ გოლდი აგრეთვე 8%-ით და $276-ია, მონერო გუშინ 7.9%-ით, $300 ქვეშ არის, ისე $270-ზე ესე ბუქსაობს ხანძევით მიდის ხანხვევით და მოკლედ პირველი ათეული რო ავიღოთ კრიპტოვალუტების ბიტკოინის გარდა ყველა არის გაიაფებულია. მოხდა ის, რაც მოხდა რამდენიმე დღის წინ, რაც სანამ ბაზარი კორექციას დაიწყებდა, ესე იგი ბიტკოინის ჰაიპი თავიდან რომ უცებ ისევ რომ დაიწყო სტიქიურის და როგორც მოგახსენეთ უკვე $14,507 ღერს, მთელი ინვესტორთა ინტერესი გაიწოვა როგორც ჩანს ბიტკოინმა, დადო თავისთვის 16.9%-იანი ზრდა და სხვა მოწინავე კრიპტოვალუტები უბრალოდ გაძარცვა. ეს დროებითი ფაქტორია ხოლმე, ამას მოსდევს შემდეგ როგორც წესი, როცა ბიტკოინი გაპიკავს და ქვემოთ ჩამოვა, ინვესტორები ეძებენ გზას, უფრო ასე ვთქვათ, დაღმასვლას არ ჩამოყვნენ და სხვა პერსპექტიულ კრიპტოვალუტებში დააბანდონ და 2 დღის ფარგლებში ეს ყველაფერი გამოსწორდება, ასე რომ დავაკვირდეთ ერთად მოკლედ. რასთავარია თვალყურიადევნეთ ჩვენს სავალუტო მიმოხილვას. გავიდეთ რეკლამაზე. წინ საკმაოდ საინტერესო სტუმრიანობა ნიკველის და დაგვრჩა კიდევ თავისი სიუჟეტებით, სულ მალე დაგიბრუნდებით. წელს პიარის უნარების მაძიებელთა გზაზე ახალი გაჩერება გაჩნდა 4 წლიანი მუშაობის შემდეგ პიარ აკადემიაში სწავლების მეთოდი რამდენჯერმე განახლდა და გაუმჯობესდა, თუმცა მისია და მიზანი უცვლელი დარჩა პიარის როგორც დისციპლინის სწორად აღქმა და პროფესიონალური მიდგომა. ამ დროის განმავლობაში პიარ აკადემიამ კონკურენტულ ბაზარზე თავის დამკვიდრება მოახერხა და ახლა უკვე მისი კურსდამთავრებულების ლექტორების როლში ხილვაც არაა იშვიათი მოვლენა. რა იქნება
შემდეგ ამაზე ვისაუბრეთ ნათია გოცაძესთან, PR აკადემიის დამფუძნებელთან და დირექტორთან. მოგესალმებით. გასული გზა 2013 წლიდან უცებ რომ მოგვიყვეთ და მე გადავიდეთ სამომავლო გეგმებზე. ბატონო, პირველ რიგში მინდა მადლობა გადაგიხადოთ მოწვევისთვის, ასევე საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციას მინდა მადლობა გადავუხადო, რომ გვაძლევს პარტნიორებს საშუალებას ინფორმაცია მივაწოდოთ საზოგადოებას. 2013 წლიდან ჩვენ ფაქტიურად შეიძლება ითქვას პირველი კურსი შევთავაზეთ მომხმარებელს. PR აკადემია 2012 წელს დაარსდა და წელს უკვე ესეთი საიუბილეო თარიღი გვაქვს 5 წელს ვზეიმობთ. მინდა გითხრათ, რომ თავითვე იდეა იყო ის, რომ საზოგადოებასთან ურთიერთობა, როგორც პროფესია, როგორც სპეციალობა, ვინაიდან მაინც ახალი და ძალიან მოთხოვნადი არის ქართულ ბაზარზე, შეგვეთავაზებინა საზოგადოებისთვის უკვე როგორც საერთაშორისო სასწავლებლებში არის მიღებული. ეს იყო იდეა, ამით დაიწყო PR აკადემიის ფუნქციონირება, თუმცა ძალიან მალე დაგვანახა მოთხოვნამ, რომ მხოლოდ საზოგადოებასთან ურთიერთობა არ იყო, ასე ვთქვათ, ჩვენი მთავარი ასპარეზის საფუძველი, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი გუნდი შეიკრიბა, ძალიან ბევრი მიმართულებით შევძელით უკვე, ან მენეჯმენტის, მარკეტინგის, ადამიანური რესურსების მართვის და ფსიქოლოგიის მიმართულებით დავიწყეთ უკვე მუშაობა. და შემიძლია გითხრათ, რომ დღესდღეობით ჩვენ ერთ-ერთი ყველაზე ფართო სპექტრის შეთავაზება შეგვიძლია მომხმარებლისთვის, ეს არის როგორც სატრენინგო კურსები, ასევე მაგისტრატურა, საერთაშორისო მაგისტრატურა, რადგან უკვე 2 წელია ჩვენ ვართ ვარშავის მენეჯმენტის უნივერსიტეტის ფრანჩაიზერები, ასე ვთქვათ, საქართველოში კი ბატონო და მათ სამაგისტრო პროგრამას ვახორციელებთ. ნათია, იმ პერიოდში, ანუ თითქმის 5 წელზე მეტი გავიდა. 5 წელი ვისრულდება ფაქტობრივად ესეთი. და მეც ვარგებლობ შემთხვევით და მინდა ეს საიუბილეო თარიღი მოგილოცოთ და დამსაქმებელთა ასოციაციას ჩემგან პირადი მადლობა იმ შესაძლებლობისთვის, რომ ნათია გოცაძე არის ჩვენთან ერთად. შემდეგი გითხოთ, ეს ტექნოლოგიები იცვლება, რა ვიცი, კოსმოსური სიჩქარით. მიღმა იმისა, რომ თქვენ ვარშავის უნივერსიტეტის ფრანჩაიზერი ბრძანდებით საქართველოში, ამდენად აასწრებთ აუბათ ამას. იცით რა, მე გეტყვით, რომ ეს არის ძალიან დინამიური პროცესი. არ შეიძლება, ზოგადად სასწავლო პროცესია ძალიან დინამიური და ძალიან ცვალებადი. მე პირდაპირ გეტყვით, რომ რა მეთოდითაც პირადად მე ვასწავლედი 5 წლის წინ, რომ მახსენდება ახლა, ვფიქრობ, რომ ეს იყო ძალიან, არ ვიცი, ალბათ არასაინტერესო, თუმცა მაშინაც საკმაოდ დიდი არ დგას და რატომ? იმიტომ რომ დღეს არის აბსოლუტურად უშუალოდ PR-ს თუ შევეხებით, აბსოლუტურად ახალი ტექნოლოგიებია, თუმცა არსი საბაზისო ცოდნა და ის ელემენტარული ტერმინების განმარტება იქნება ეს თუ სხვადასხვა მიმართულებები, რომელიც აუცილებლად უნდა იცოდეს ადამიანმა, ვინც ამ სფეროში მოღვაწეობს. ეს რა თქმა უნდა რჩება. მე ვსაუბრობ ტექნოლოგიებზე, რომელსაც დღეს თანამედროვე სამყარო იყენებს. ამიტომ ჩვენ იანვარში ვიწყებთ გრძელვადიან საზოგადოებასთან ურთიერთობის გრძელვადიან პროგრამას და ეს პროგრამა ისეა დაკომპლექტებული უკვე ბოლო წლებია, რომ არა მხოლოდ აი საბაზისო ან თეორიული მასალები შევთავაზოთ ჩვენ მომხმარებლებს, რაც უნდა იცოდეს, მე არ ვარყოფ ამას, არამედ აი ის თანამედროვე ტექნოლოგიები, რომელიც დღეს უფრო აქტუალურია და უფრო გამოყენებადია. როცა გაკეთდა და ეხლა უკვე მომავწოდეთ, ვისთვის გათვალეთ და ვისთვის თვლით თქვენ კურს, ვინც მათ შორის ტერმინოლოგია არ იცის და ამაში და გაერკვას, თუ პროფესიონალები, რომელსაც სჭირდებათ გადამზადება და ვთქვათ სიახლეების გაცნობა ისეთი ტექნოლოგიების, რომელიც ყოველთვის და მუდმივად ახალი არის. რა თქმა უნდა, იცით როგორ არის, მე ყოველთვის ვაყენებ საკითხს ამგვარად. ჩვენი პროგრამა იმდენად სრულყოფილია, ნებისმიერი მიმართულებით, მაგალითად აი სულ ახლახან 18-ში უფრო სწორად ვიწყებთ, ახლახან შედგა ეს პროგრამა, ეს არის თანამედროვე მენეჯმენტი მენეჯერებისთვის. და როდესაც მე მეკითხებიან, რომ ანუ უკვე მენეჯერებისთვის. რა თქმა უნდა, უკვე მენეჯერებისთვის, თუმცა იცით როგორ არის, სამუშაო გამოცდილებას ენიჭება პრიორიტეტი. შეიძლება ადამიანი დაინიშნა სულ ახლახან და შეიძლება მუშაობს უკვე 3 წელი ამ პოზიციაზე. ერთ-ერთი მთავარი ასპექტი ყველა ჩვენს პროგრამაში ეს არის
ინტერპერსონალური კომუნიკაცია, ინტერპერსონალური ურთიერთობების ფსიქოლოგია. ნახეთ რა შეა საქმე, როდესაც თქვენ აპრიორი აყენებთ საკითხს ასე რომ უნდა იყვნენ გამოცდილი ადამიანები ტრენინგზე, ეს ნიშნავს რომ იქ უკვე იშლება ის ბარიერი თავისთავად, რაც ამ ადამიანებს ყოველდღიურ ცხოვრებაში მაინც ხვდებათ. ანუ გამოცდილ ადამიანს არაგამოცდილთან ურთიერთობა უწევს, ხო ასეა? მან უნდა შეძლოს მის გუნდთან ისე მუშაობა, რომ ის არაგამოცდილიც და გამოცდილიც თანაბარ პროდუქტს დებდეს, როდესაც ერთი მიზნისკენ მიდიან, ხო ასეა? და როგორც კი ჩვენ აი ამ დიფერენცირებას ვახდენთ და ფოკუსს ვაკეთებთ მარტო იმაზე, რომ მოდით ვასწავლოთ უკვე სპეციალისტებს, ან მოდით ვასწავლოთ მათ, ვისაც არაფერი არ აქვთ, შეხება არ აქვთ ამ სფეროსთან, ეს ჩემი აზრით უკვე შეცდომა, იმიტომ რომ მათი ინტეგრირებით მე გაცილებით უფრო დიდ შედეგს ვიღებ. იმიტომ რომ ჩვენ ვიწყებთ ანბანიდან, მოდი ასე ვთქვა და არ აწყენს არც გამოცდილს. რომელსაც თქვენ გრძნობთ იმ პროდუქტებზე მე გეტყვით რაზეა ყველაზე მოთხოვნა და პრინციპში მე ძალიან მახარებს. ეს არის ინტერპერსონალური კომუნიკაცია, ურთიერთობის ფსიქოლოგია. რატომ? იმიტომ რომ ნებისმიერ სექტორში იქნება ეს საჯარო თუ კერძო. ამით იწყება ყველაფერი. იმიტომ რომ წარმოუდგენელია თქვენ იყოთ კარგი მენეჯერი, ან კომპანია იყოს წარმატებული, თუ გუნდში არ არის სწორი კომუნიკაცია, თუ თვითონ მენეჯერს გნებავთ ადამიანური რესურსების მართვის, გნებავთ კომპანიის ხელმძღვანელს, არ აქვს მინიმუმ ცოდნა იმისა, როგორია მისი კომპანიის პროფაილი ფსიქოტიპების კუთხით. ანუ ვის როგორ უნდა ელაპარაკოს, იმიტომ რომ არავის არ ესწავლება ჩემგან და ვიცით, რომ ყველა ფსიქოტიპს თავისი мотиваცია ჭირდება. მე როდესაც ერთს ვესაუბრები და ამის ამოცნობა რთული არ არის, შეუძლებელია იგივე სიტყვები უთხრა მეორეს და ეს მისთვისაც მისაღები იყოს. ნათია, პარადიგმა დანგრევადია თუ არა შემდეგი. აი ეს მაგალითად მაგარი ტიპია ან მაგარი თანამდებობის პირია, მაგრამ პიარი არ გაა. ოპს. მეც მომჩერდები, მაგრამ პიასად ჩემი ნათქვამი და სად პიარ აკადემიის დამფუძნებლის და დირექტორის. დავამსხვრევთ ამ მე გეტყვით რაშია ყველაზე დიდი პრობლემა. ბრძანეთ. პრობლემა არის იმაში, რამდენად ვიცით რა არის პიარი. ხო, რაც მაგისო. საერთოდ რამდენად სწორია, როდესაც ვამბობთ პიარი და არა საზოგადოებასთან ურთიერთობა, იმიტომ რომ პიარი თქვენ კარგად იცით, რომ ეს ქართულ შესატყვისში აბრივიატურის PR 100 არის ტერმინაცია დამკვიდრდა რეკლამის აღნიშნულად. იცით რა, ამაში მოდით ვთქვათ PR-ის სპეციალისტებს დავემდურებით, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ვარქმევთ საზოგადოებასთან ურთიერთობას, მე PR-ს არ ვახსენებ შეგნებულად, იმიტომ რომ PR ეს არის რუსეთიდან შემოსული ტერმინი. ეს ტერმინი რო პოსტსაბჭოთა სივრცეში შემოსულიყო ამერიკიდან, ჩვენ გვექნებოდა PR, იმიტომ რომ PR ასეა, ხო? მაგრამ რადგან რუსეთიდან შემოვიდა, არ გვექნებოდა არა. ანუ ტერმინის სახით ვამბობ. რაც შეეხება თვითონ ფორმულირებას, ანუ კონოტაცია, როგორ აღიქმება ეს სიტყვა, არ არის სწორად დამკვიდრებული, იმიტომ რომ ეს ასოცირდება რეკლამასთან, ფიქციასთან, მანიპულირებასთან, ცალმხრივ კომუნიკაციასთან. ეს არის უკიდურესად ორმხრივ კომუნიკაციაზე, დიალოგზე აგებული სფერო. აი შავ PR-ზე როდესაც საუბრობენ, როგორ შეიძლება იყოს დაუშვათ შავი საქმიანობა, რომელიც მოგებაზე და გრძელვადიანი რეპუტაციული მენეჯმენტის ხარჯზე, ნდობაზე დაფუძნებულ ურთიერთობაზეა, ხო? აგებული. მაგრამ ესეც ჩვენი, ასე ვთქვათ, საბჭოური სისტემის გადმონაშთია, შავი ბუღალტერია, შავი დახლი, შავი ფინანსები და ასე შემდეგ. PR აკადემიის გუნდს აი ამ ყველაფერში საკმაოდ კონკურენტულ გარემოში რაც აღნიშნეთ და გადავიდეთ შოთა შეკითხვის იმნაც თქვენი გეგმებიდან გამომდინარე ეს რომ ამით რეზუმირება გავაკეთოთ რა არის თქვენი კონკურენტული უპირატესობა ბაზარზე ჩვენი კონკურენტული უპირატესობა არის პირველ რიგში სწავლების სისტემა რომელთაც ჩვენ ვასწავლით იმიტომ რომ ეს არის როგორ გითხრათ აი ესეთი პროცესი არის ნახეთ თეორია პრაქტიკა ფსიქოლოგია ანუ მე გიხსნით თეორიაში რაღაცას, გაჩვენებ და გაკეთებინებ პრაქტიკაში და ფსიქოლოგიური ტესტებით, როლური თამაშებით, ზოგადად მიდგომებით და ინტერპერსონალური კომუნიკაციის ხარჯზე მე ვახდენ ამ ყველაფრის ჩვევაში გადატანას. ამიტომ არის საკმაოდ კონკურენტული ჩვენი ორგანიზაცია ბაზარზე. PR აკადემიის მიღმა წელს გახსენდება თუ არა კომპანიებიდან ის რაღაც გამორჩეული მაგალითი საზოგადოებასთან კომუნიკაციის, რომელსაც თქვენ მაგალითად გამოარჩევდით და აიღებდით кейსად.
არა, მახსენდება, რატომაც არა, სოციალური პასუხისმგებლობის კუთხით საკმაოდ აქტიურები არიან ორგანიზაციები, წელს არა ზოგადად, თუმცა ესეც ერთგვარად მიმბაძველობის ფორმას იღებს, იმიტომ რომ სოციალური პასუხისმგებლობა უკვე დღეს რაღაც ისე ტრენდული გახდა და კარგია, ეს ძალიან კარგია, თუმცა აი შემიძლია გითხრათ, რომ სულ ახალ არჩევნები იყო და საკმაოდ ისეთი დამახასიათებელი იყო საქართველოსთვის ეს წინასაარჩევნო პლატფორმა და ძალიან ბევრ ფორმაში იგრძნობოდა ისევ და ისევ манипуляция. იმიტომ რომ манипуляция ეს არის ცალმხრივი კომუნიკაცია, ხო? როდესაც ერთქვა კომუნიკაციის მიზანი ერთია და გამოხატულება მეორე, ხო? ეს უფრო მეტი იყო, გულწრფელად რო გითხრათ, ვიდრე დაუშვათ საზოგადოებასთან ურთიერთობა. თუმცა იყო რიგ შემთხვევებში ნამდვილად იყო და ხო უბრალოდ არ მინდა დავასახელო, თუმცა მე შემიძლია დავასახელო, ცხადია არაპოლიტიკური, მაგრამ ჩემ ძალიან ისე მოქმედა, არ დავიშურე, რომ ამის ტირაჟირება გამიკეთებინა რამდენიმე გზის. Georgian Water and Power-ის კამპანია, ეს იყო სრულიად გამორჩეული თემა, აბსოლუტურად და ამ შემთხვევაში ახალი სიტყვა იმ კუთხით კომუნიკაციის თვალსაზრისით, როცა კონკრეტული კომპანიის არ მხოლოდ ხედვა, არამედ ტექნიკური შესაძლებლობები ახვა იმ კონკრეტული Excel-ის reply-ს, ამ შემთხვევაში ვიდეო პასუხებს და Georgian Water and Power-მა ამით ვიცი რომ საკმაოდ წარმატებულად არა მარტო მათმა მომხმარებლებად ისარგებლეს და წყალი თუ გინდათ ნუ იქნება, ოღონდ ვიდეო ჩაწერეთო, აი ამ დონეზეც მივედით. დიდი მადლობა ნათია-გოცაძეს. ნათია, არ არის ჩვენი ბოლო საუბარი და შეხვედრა, მე ვიცი რომ ახლოს მომავალში ქალების ნარატივშიც გიხილავთ. მადლობა მობრძანებისთვის, PR აკადემიის დამფუძნებელს და დირექტორს, მე მას წარმატებებს ვუსურვებ. მადლობა დამსაქმებელთა ასოციაციას და სულ მალე GVP-ზე მე მგონი ტყუილა არ გამომივიდა შესავალი, იმიტომ რომ Georgian Water and Power-ის გენერალური დირექტორი სულ მალე მასთან ერთად შევეცდებით ერთგვარად კიდევ ერთი ახალი ტრადიციის დამკვიდრებას გულისხმობ შევაჯამოთ წელიწადი და ვისაუბროთ გეგმებზე. თუმცა მანამდე ვიცი რომ კიდევ ერთი თემა გვაქვს გუშინდელი ღონისძიებიდან პაშა ბანკმა მიტინგ რუმის ფარგლებში მეოთხე კონფერენცია გამართა და ეს ბიზნეს კონფერენცია ამჯერად საქართველოს სოფლის მეურნეობის პროექტებში დაგეგმვა განხორციელების პროცესს ეთმობოდა. დეტალები შეგვიძლია სიუჟეტში ვნახოთ. აშაბანკმა პროექტის მიტინგ-რუმი ფარგლებში მეოთხე ბიზნეს კონფერენცია გამართა. კონფერენცია სოფლის მეურნეობის პროექტების დაფინანსების ალტერნატივებსა და დაგეგმვა განხორციელების პროცესების განხილვას დაეთმო. მონაწილეებს საშუალება ჰქონდათ მოესმინათ რა პირობებით ხდება დაფინანსება და ასევე კონკრეტულ მაგალითებზე დაყრდნობით მიიღოთ ინფორმაცია დაფინანსების წყაროების შესახებ. კონფერენციის მიზანი ზოგადად რომ თავმოუყვათ ერთად კაპიტალის მოწოდებული ორგანიზაციებს, ეს არის აქციო კაპიტალის მოწოდებული ორგანიზაციები, ფონდები, მაგალითად საპარტნიორო ფონდი და თანამშრომლობის ფონდი, ისე როგორც ბანკები, იმისათვის ასე კომპანიებს ჰქონდეს სრული წარმოდგენა რა ალტერნატივა არსებობს დაფინანსების მოსაზიდად მათ ინდუსტრიებში. დღევანდელი შეხვედრა ეთმობა აგრიბიზნესს, რომელიც ერთ-ერთი მზარდი სექტორი საქართველოსთვის. დღეის მდგომარეობით ჩვენ ფოკუსდებოდი დიდ კომპანიებზე, თუმცა მომავალში გეგმავთ საშუალო ბიზნესებზე ფოკუსდებოდეს. შეხვედრაზე აღნიშნული სექტორის განვითარებასთან დაკავშირებულ ისეთ საკითხებზე ისაუბრეს, როგორიცაა საქართველოში აგრობიზნესის განვითარება, კაპიტალის მოზიდვის გზები, სადაზღვეო სისტემები და აგროპროექტების დაფინანსებისთვის გათვალისწინებული პირობები. ჩვენ მონაწილეობა მიიღეთ პაშა ბანკის მიერ ორგანიზებულ ვორქშოპში და გავაცანით დამსწრე საზოგადოებას იმ პროექტების შესახებ ინფორმაცია, რომელსაც ახორციელებს საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტრო, კერძოდ სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტო. ძალიან კარგი მოლოდინი მაქვს იმ მიმართულებით, რომ დარწმუნებული ვარ პაშა ბანკი კიდევ უფრო გააქტიურდება და უფრო აქტიურად მოახდენს სოფლის მეურნეობის მიმართულებით დაკრედიტებას, დაფინანსებას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია დარგის განვითარებისთვის. პაშა ბანკის მიერ ორგანიზებულ კონფერენციაში საპარტნიორო ფონდის წარმომადგენლებიც იღებდნენ მონაწილეობას, რომლებმაც ამსწრე საზოგადოებას დაფინანსების ალტერნატივების შესახებ დამატებითი ინფორმაცია მიაწოდეს. ასეთი ღონისძიებები მნიშვნელოვანი არის გამომდინარე იქიდან, რომ აქ თავს იყრიან ის კომპანიები და ის ასე ვთქვათ ინვესტორები, ვინც ამ სექტორში საქმიანობენ და ამ სექტორით არიან დაინტერესებულები, შესაბამისად მათთვის ინფორმაციის მიწოდება ძალიან მნიშვნელოვანია. პაშა ბანკის ეს პლატფორმა ძალიან კარგი საშუალება იმისთვის, რომ დეტალურად გაეცნონ დაფინანსების რა წყაროები არსებობს, რა პირობებით არსებობს და რა პრინციპებით ხდება პროექტების დაფინანსება. მიტინგ-რუმი პაშა ბანკის მიერ ინიცირებული პროექტია. ის სხვადასხვა ინდუსტრიაზე ფოკუსირებული ბიზნეს კონფერენციების ციკლია, რომელიც აღნიშნული სფეროების წარმომადგენლებისთვის იდეებისა და სასარგებლო გამოცდილების ურთიერთგაზიარების პლატფორმას ქმნის.
200-ზე მეტი ქუჩა 170 კილომეტრი ქსელის განახლება, რაშიც 82 მილიონ დოლარზე მეტი ინვესტიცია განხორციელდება. ასე და ესეთი ანონსები დაიწყო Georgian Water and Power-მა ჯერ კიდევ წელიწადი საქმიანად ჩვენს ეთერში. მას შემდეგ ძალიან ბევრჯერ შეიცვალა რიცხვებიც, ციფრებიც და სტატისტიკაც. Ну, ცოტა დრო იდეაში 2017 წლის დასრულებამდე კიდევ დარჩენილია, მაგრამ როცა ეს მასშტაბებზეა საუბარი, რასაც ონლაინ და ლაივში ადევნებდით თვალყურს საქმიანი დილის მაყურებლები. ჩვენ ჩამოვთვალეთ ამ საუბრისას, რომ იდეაში უკვე დროულია იმ ამბის მოკითხვა, რა მონარაგვარი გვაქვს 2017 წელს, როგორ ასრულებს კომპანია მიმდინარე წელს, შესრულდა თუ არა ის გეგმა და დაპირებები და ასევე უმნიშვნელოვანესია, რას აპირებენ 2018 წელს. Როგორ დავაანონსეთ, ერთგვარად CEO-ებში იქნება რაღაც სტანდარტის ჩამოყალიბება და ვიწყებთ სწორედ გიორგი ცხადაძით, Georgian Water and Power-ის გენერალური დირექტორით, რომელსაც მასპინძლობ საქმიან დილაში, დილა მშვიდობის და დიდი მადლობა მობრძანებისთვის. შესავლიდან გამომდინარე, ბატონ გიორგი, რამდენად შესრულდა ყველა ის გეგმა და დანაპირები, რომელსაც თქვენი კომპანიის წარმომადგენლები ჯერ კიდევ წლის დასაწყისში ამ სტუდიაში აანონსებდნენ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე უხარული ვარ, რომ საშუალება გვაქვს ჩვენი წარმატებების შესახებ მოვყვეთ თქვენ ეთერში. რა თქმა უნდა, ჩვენი დანაპირები შევასრულეთ. ეს იყო გამორჩეული წელი კომპანიის ისტორიაში. კომპანიის ახალმა მენეჯმენტმა აქციონერებთან ერთად შეიმუშავა კომპანიის გრძელვადიანი განვითარების გეგმა. ჩვენი აქციონერები არიან მოგეხსენებათ ლონდონის ბირჟაზე რეგისტრირებული BJO ჯგუფი და სწორედ ამ სტრატეგიის ფარგლებში ჩვენ განვახორციელებთ ძალიან ფართომასშტაბიანი ინვესტიცია წელს და რაც იყო დანაპირები სულად იქნა შესრულებული. რა თქმა უნდა, იმ მიზნის მისაღწევად რაც არის ჩვენი მომხმარებლების კმაყოფილება და ქალაქის ურბანული განვითარების ხელშეწყობა. ნიშნავს თუ არა ეს, ცოტა ჩაშლილად რომ თქვა, ბატონ გიორგი, რომ წყალმომარაგების გაუმჯობესებაზეც ინფრასტრუქტურული პროექტები ნახეთ მეტნაკლებად, ნაზრუნია და ესეც ხელშესახების შედეგებია. დიახ. რა თქმა უნდა, ეს ამას ნიშნავს, ჩვენ ამ პერიოდში ძირითადად სამი მიმართულებით მოვახდინეთ ინვესტიცია. პირველი ეს არის წყალმომარაგების ქსელების განვითარება, რეაბილიტაცია. მეორე მიმართულება ეს არის ენერგეტიკული პროექტები. ჩვენ უკვე ერთი თვის წინ დავიწყეთ ბოდორნა ჰესის მშენებლობა, რომელიც დასრულდება მომავალი წლის შუაში. გახსოვთ ალბათ, შარშან ჩვენ ავაშენეთ ასევე ჩვენ ინფრასტრუქტურაზე საგურამო ჰესი. ეს ყველაფერი ხელს უწყობს ქვეყნის ენერგეტიკულ სტაბილურობას და ასევე მესამე მიმართულება არის გარდაბნის გამწვენი ნაგებობის რეაბილიტაცია. ეს ასევე დაწყებული გვაქვს ამ წელს და მომავალ წლის შუაში დასრულდება, ეს დაახლოებით 65 მილიონი ლარი დაждდება. დაუბრუნდები ქსელების რეაბილიტაციას. ქალაქის მერიასთან ერთად ჩვენ პარტნიორებთან ერთად მნიშვნელოვანი პროექტები განახორციელეთ ამ წლის განმავლობაში. დაახლოებით 82 მილიონი ლარი დაიხარჯება სრულად ამ რეაბილიტაციაზე. რეაბილიტირებულია იმაზე მეტი რაც იყო დაანონსებული, დაახლოებით 190 კილომეტრი ქსელი და 60 კილომეტრზე მეტი ახალი ქსელია მოწყობილი, 250 კილომეტრია ჯამურად გაკეთებული. გავიხსენებთ ისეთ პროექტებს, როგორც არის 250 ჯამურად. და დეკლარირებული როცა იყო 170? 170 იყო და ახალ მოწყობილ ქსელებთან ერთად 250 გამოვიდა სრულად. და ისეთ ინვესტიციამ ალბათ გადააჭარბა, ხო, ბატონ გიორგი? ჩვენ მოვახერხეთ, რომ თვითღირებულება დაგვეწია, იმიტომ რომ რეაბილიტაციების სამუშაოები თლიანად კომპანიამ თვითონ განახორციელა, რამაც ძალიან კარგი ეფექტი მოგვცა და შესაბამისად ქსელების განვითარების უფრო ფართომასშტაბიანი. შარშან ჩვენ ვიყავით საუკეთესო დამსაქმებლები, შარშან ამ დროს დეკემბერში ყავდა 2400 თანამშრომელი. ეხლა გვყავს 3700-ზე მეტი, ანუ ამ რეაბილიტაციამ ახალმა დაერთებებმა საშუალება მოგცა, რომ მოგვიზიდა დამატებით მუშახელი. და ამ მუშახელს ჩვენ და უმცროს საინჟინრო პერსონალს ვამზადებთ ჩვენსავე სასწავლო ცენტრში, რომელიც გახსოვთ ალბათ ამ წლის აპრილში განათლების მინისტრთან გავხსენით და ამანაც რა თქმა უნდა ძალიან კარგი ეფექტი მოგცა, რომ ჩვენი კადრები მომზადებული იყო და თანამედროვე ტექნოლოგიები შეესწავლათ. ანუ უფრო ხარისხიანად აკეთებენ ამის ხარჯზე ხდება სხვაობა, ნაკლები ავარია. ეს მასშტაბი ნიშნავს თუ არა იმას, რომ
პრობლემა, რომელიც უწყლობას უკავშირდება ხოლმე, არ აქვს მნიშვნელობა მომხმარებლისათვის ზოგჯერ შეიძლება 1 საათი იყოს, ან რამდენიმე საათიც სრულად არის გადაჭრილი. იცით რა, ჯერჯერობით სრულად არ არის გადაჭრილი, მე გულახდილად გეტყვით, მაგრამ ჩვენ გვაქვს არსებითი გაუმჯობესება და სწორედ ამ სტრატეგიის ნაწილია, რომ სწრაფი ეფექტი მიიღოთ, ფართომასშტაბიანი ინვესტიციები, საშუალებას მოგცემს, რომ ჩვენ როგორც დავთქვით, ჩვენ მიზანს მომსახურება გავაუმჯობესოთ და იყოს უმაღლესი ხარისხი ჩვენი აბონენტებისთვის, ამას ძალიან მალე მივახციოთ. ამ ინვესტიციებს მოზიდვა სჭირდება, მე ვიცი, გუნდი საკმაოდ სერიოზული ყავთ, მაგრამ არ არის მარტივი საქმე. თულია და ეს ყველანაირ სტატისტიკაზე ისახება. ამ მიმართულებით რა პერსპექტივებია? შეიძლება ითქვას, რომ ინვესტორების მოზიდვა, რესურსების მოზიდვა არ არის მარტივი საქმე. ჩვენ ამაში გვაქვს კონკრეტული სტრატეგია შემუშავებული, საერთოდ ჯგუფი გეგმავს, რომ მომდევნო 2 წლის განმავლობაში გააკეთოს IPO ამ მიმართულებით და ამის წინაპირობები ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს. გახსოვთ ალბათ, რომ 2 წელი ზედიზედ ჩვენ ქვეყნის სუვერენული რეიტინგი ავიღეთ, Fitch-ის რეიტინგით BB-. ეს კომპანიის სანდოებაზე მეტყველებს და ერთ-ერთი წინაპირობაა იმისა, რომ ინვესტიციები დროულად და დაბალი პროცენტით იქნეს მოზიდული, რომელიც კვლავ მოემსახურება ქსელების რეაბილიტაციას და მომსახურების გაუმჯობესებას. ეგ მართლა კარგია, Fitch-ზეც ჰქონდა საუბარი, მაგრამ მეორეს მხრივ, ვერც ერთი ინვესტორი და დამეთანხმებით პირველ რიგში ალბათ თქვენ ვერ შეხედავს ამას როგორც მიმზიდველ აქტივს. Excel-ის მიღმა მე ვიცი რომ სემეკი განიხილავს თქვენს განაცხადს ტარიფთან დაკავშირებით, მაგრამ მე მიმაჩნია რომ ინვესტორებთან ურთიერთობაში ეს უმნიშვნელოვანესი კომპონენტია. ჩვენ თავად მოვკითხავთ ამ შემთხვევაში არ გვაკლია კომუნიკაცია მარეგულირებელ კომისიასთან, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ თქვენ გაზარდეთ ინვესტიციების მოცულობა და ეს არის ასახული განაცხადში, თქვენი პროგნოზი პირადად, როგორც კომპანიის ხელმძღვანელისა, არის თუ არა მოლოდინი, რომ ტარიფი გაიზარდება და დაკმაყოფილდება განაცხადი. ძალიან კარგი შეკითხვაა, დიდი მადლობა ამისთვის. და მარტივი ლოგიკაა ამის უკან. ესე იგი, ინვესტიციები, რომელიც ქსელის განვითარებას ემსახურება, ქსელების და ზოგადად მთლიანად სისტემის, რა თქმა უნდა, ტარიფი უნდა იქნეს ასახული და ტარიფი სწორედ იმისთვის გვჭირდება, რომ იმ მოცულობის შემოსავლების გენერირება შეძლოთ, რაც თავისთავად კვლავ ინვესტიციის, სწორი ინვესტიციის განხორციელებას შესაძლებლობას მოგცემს და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ სენოკო შეიმუშავა ახალი მეთოდოლოგია სატარიფო და სამართლიანად და სწორად იქნება ασახული ინვესტიციები, რომელიც როგორც თქვით, ჩვენ შესაბამისი შემოსავლების გენერების საშუალებას აქვს. დაახლოებით როდის ველით ამ გადაწყვეტილებას, ბატონო გიორგი? მომდევნო წლიდან უნდა შეიდეს ახალი ტარიფი, სატარიფო. ესეა დაანონსებული. დიახ. და არა მხოლოდ მაგ მემართულებით. რა შეიძლება კიდე 2018 წლის გეგმებიდან გამოვყოთ? დანარჩენი ასე ვთქვათ ჩვენი კომუნიკაცია იქნება. 2018 წელი მომდევნო წელი როგორც თქვით ჩვენ გრძელვადიანი და საშუალოვადიანი გეგმები გვაქვს შემუშავებული. მომდევნო 3 წლის განმავლობაში ჩვენ არანაკლები ინვესტიციის დაბანდებას ვფიქრობთ. სავარაუდოდ იქნება 200 მილიონი ლარის ფარგლებში და ეს არსების გაუმჯობესებას გამოიწვევს. ეს IPO-მდე. IPO-მდე, დიახ. 3 წელზე არის ეს 200 მილიონი. 3 წლის განმავლობაში და ეს არსების გაუმჯობესებას გამოიწვევს ჩვენი მომსახურების გაუმჯობესებას. 2017 წლის მიწურულს მიიღეთ ახალი დღის წესრიგი, რაც უკვე პირადად ჯორჯიან ოთერენ ფაუერის გენერალური დირექტორისგან. აი ესეთი გაფორმებაც გააკეთა შოთამ. იმასთან საუბრის პროლოგისა. მადლობა გიორგი ცხადაძეს მოგზანებისთვის. მე უბრალოდ მოხარული ვიქნები თუ სხვა კომპანიების და ვიცი რომ ასეთი მსურველი ბევრია, მიბაძავ იმას აიმისოთ რომ წელიწადი შევაჯამოთ და ძალიან საინტერესო სატელევიზიო არქივი დავდოთ იმ დაპირებებისა და შემდგომ შესრულებული გეგმებისა, რაც პირველ რიგში თავად კომპანიის ინტერესში. 10 თვლის წერტილი ახალი გვაქვს 250 კილომეტრი თქვით? 250. ასეა. დიდი მადლობა. გავიდეთ მოკლე რეკლამაზე, სულ მალე არჩეულებრივი ლიკა ქარდავა თავის ნომრებთან ერთად, თავისი სატელევიზიო ბლოგით იქნება ჩვენთან ერთად, სულ მალე დაგიბრუნდებით.
საქმიანი დილის ბოლო ბლოკში სახუთშაბათი ამბავი გვაქვს. ლიკა ქარდავას დეველოპერული რუბრიკის დრო არის პროფეტი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი დღეს ზურა ჭარბაძეს ახალი მიტარბის გენერალური დირექტორის მასმიზლობს. კურორტი კოხტა მიტარბის საერთაშორისო სტანდარტების სასტუმროების და საცხოვრებელი აპარტამენტების 4 სეზონიანი კომპლექსი. აი რას მოიაზრებს მისი უნიკალური კონცეფცია? ამაზე ლიკა და მისი სტუმარი თავად გვეტყვიან. ლიკა დილა მშვიდობის მივესალმები ბატონ ზურაბსაც. ლიკა მშვიდობის ანა, სწორედ კონცეფციაზე და პროექტის განვითარებაზე ვისაუბრებთ. მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ჩვენ ვაგრძელებთ გზამკვლევის, ასე ვთქვათ, ფუნქციის გაგრძელებას და გარკვეული რჩევების მიცემას მომხმარებლისთვის და მაყურებლისთვის გონივრული საინვესტიციო გადაწყვეტილებების მისაღებად. დღეს მიხარია, რომ ჩვენი გადაცემის, ასე ვთქვათ, თემა და რუბრიკის თემა დეველოპერული პროექტი, რომელსაც განსაკუთრებული ეკონომიკური ღირებულება შეაქვს კურორტების განვითარების მიმართულებით. ეს არის ერთგვარი როლური მოდელი, რომელსაც ბორჯომი კოხტა მიტარბი ბაკურიანი, როგორც კურორტული ლოკაცია განვითარების ახალ ეტაპზე გადაყავს. მისი, ასე ვთქვათ, გრძელვადიანი განვითარების კონცეფციიდან გამომდინარე, ასე ვთქვათ, ურბანული განვითარების კონცეფციიდან გამომდინარე, ადამიანების დასაქმების და სერვისების, ახალი სერვისების შეთავაზებიდან გამომდინარე. ზურა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი სტუმარი და ვსაუბრობთ ისეთ პროექტზე, რომელსაც მართლაც რომ ახალი და განსხვავებული ღირებულება შემოაქვს სექტორისთვის. რაში მდგომარეობს კოხტა მიტარბის კონცეფცია და რას ნიშნავს ბედნიერების 4 სეზონი კოხტა მიტარბიში? ლიკა, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, საქმიან და წარმატებულ დღეს გისურვებთ. უპირველესად მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის. მინდა გაგიზიაროთ და მოგითხროთ ამ ნამდვილად ძალიან საინტერესო პროექტის შესახებ. კომპანია ახალი მიტარბი ახორციელებს ბაკურიანში, კერძოდ კოხტა გორას მიმდებარე ტერიტორიაზე და შემდგომ მომავალში სოფელ მიტარბში ახალი საერთაშორისო სტანდარტების მქონე 4 სეზონიანი კურორტის მშენებლობას. რას მოიცავს აღნიშნული, ესე ვთქვათ, პროექტი და რა კონცეფციაზე იგი აგებული. თავიდანვე აღნიშნავ, რომ პროექტის განვითარების საწყის ეტაპზევე ჩვენმა ჯგუფმა მოიწვია ძალიან ცნობილი ფრანგი არქიტექტორების ჯგუფი, ეს გახლავთ სოფლიოში ცნობილი არქიტექტურული კომპანიები, შეოდე და დესალს, რომელთა პორტფელს მიეკუთვნება ისეთი ცნობილი კურორტები, როგორც გახლავთ მაგალითად საფრანგეთის ალპებში ცნობილი კურორტი კურშეველი. ესევე სოფლიო მასშტაბით არაერთი მსგავსი პროექტი აქვს განხორციელებული. კონკრეტულად ამ ჯგუფის მიერ დამუშავდა განაშენიანების რეგულირების გეგმა, რომელიც წარმოადგენს საერთაშორისო დონის კურორტის განვითარებისათვის აუცილებელ და მთავარ ფუნდამენტალურ საფუძველს. აღნიშნულ კონცეფციაზე აგებული მთლიანად კურორტი, რომელიც პირველ რიგში მოიცავს ეგრეთ წოდებულ 80-20-ზე კონცეფციას, რაც ნიშნავს, რომ მხოლოდ 20%-ია გამოყენებული სამშენებლო მიზნობრიობით, ხოლო 80% რჩება თავისუფალ განკარგვაში საზოგადოებისათვის, დამსვენებლებისათვის და მომხმარებლებისათვის. ზურა, ანუ 80-20-ზე კონცეფცია ლისის განვითარების შემთხვევაშიც თქვენ შემოიტანეთ ბაზარზე და ეს ხაზი გრძელდება თქვენ მოგეხსენებათ, რომ კომპანია კოხტა მიტარბი და ლის დეველოპმენტი ეს გახლავთ ორი ერთ ჯგუფში შემავალი კონცეფცია, რომლის ფასეულობები, ღირებულებები და ძირითადი მიმართულებები ფაქტიურად თანაბარია და მსგავსია. ორივე პროექტის შემთხვევაში მთავარი მიმართულება გახლავთ აღნიშნული კონცეფციის დაცვა, რომელიც ნიშნავს, რომ 80% მუდმივად ეთმობა საზოგადოებრივ სივრცეებს, მწვანე კუნძულებს, ზონებს, ტყეებს, პარკებს, აუზებს, საცურავ აუზებს და საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებს და მხოლოდ 20%-ია გამოყენებული მხოლოდ მშენებლობის მიზნობრეობისათვის. ეს არის წარმოუდგენელი ფუფუნება და ძალიან საინტერესო, ესე ვთქვათ, შეთავაზება ბაზრისათვის და სერიოზული კომფორტი მომხმარებლისათვის. ზურა, ალბათ დამეთანხმებით, რომ საკურორტო ზონებში ძალიან ხშირად ვხვდებით შემთხვევებს, როდესაც მიკროდონეზე სასტუმროები არის განვითარებული, მაგრამ მის გარეთ ინფრასტრუქტურა, ვთქვათ, სერვისების ნაწილი, ანუ მთლიანი ტერიტორია მასშტაბში რო ხედოთ არის ძალიან, ასე ვთქვათ, არა ორგანულად, არა ჰარმონიულად განვითარებული. დაგეთანხმებით, რომ მართლაც დიდი ფუფუნებაა, როდესაც ესეთი დონის გენერალური გეგმა განვითარების დგება, ესეთ მნიშვნელოვან, უნიკალურ კურორტზე, როგორც არის კოხტა მიტარბი და ამაზე მუშაობენ ესეთი წამყვანი სპეციალისტები და სავარაუდოდ გათვალისწინებულია წამყვანი ესეთი 4 სეზონიანი კურორტების პრაქტიკები. როგორ ხდება, რა ფაზებად ხდება აი ამ კურორტის განვითარება და დღეს სად ხართ, ანუ როგორია სტატუს კო? მოდი თავიდანვე აღვნიშნოთ, რას მოიცავს საერთაშორისო სტანდარტები, რომელიც, ასე ვთქვათ, კონცეფციის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი გახლავთ. სამწუხარო რეალობაა, რომ დღეს
ბევრ საკურორტო ზონაში გვაქვს ის სიტუაცია, რომელიც გახლავთ მიუღებელი, კერძოდ არის ეკლექტიკური არქიტექტურა, მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა, რაც საბოლოო ჯამში დასვენების ნაცვლად დისკომფორტს უქმნის მომხმარებელს. სწორედ ამიტომ ჩვენი მიზანი გახლავთ, რომ სრულად თანამედროვე და რეალურად საერთაშორისო დონის კურორტისათვის დამახასიათებელი, აუცილებელი კომპონენტები შემოვიტანოთ, რაც უპირველესად თავის თავში გულისხმობს მოწესრიგებულ ინფრასტრუქტურას, გზებს, კომუნიკაციებს და ყველა იმ უსაფრთხოების ნორმის დაცვას, რომელიც აუცილებელია ესე დონის კურორტის მშენებლობისათვის. ზურა, აი ესეთი საკითხების მოგვარება, როგორც არის გზები, ინფრასტრუქტურა, ინტერნეტი და ამ შემდეგ სახელმწიფოს ჩართულობის გარეშე ალბათ ძალიან რთულია. თქვენი კოლაბორაცია სახელმწიფოსთან როგორ არის აი ამ პროექტის გეთანხმებით აბსოლუტურად, ჩვენი პროექტი წარმოადგენს სახელმწიფოსთან კორპორატიული სექტორის და სახელმწიფოს ურთიერთობის ერთ-ერთ ძალიან კარგ და საინტერესო მაგალითს. კონკრეტულად კომპანიის მხრიდან ინვესტიციის ფარგლებში აღებულია ვალდებულება, რომ კოხტა გორას მიმდებარე ტერიტორიაზე სოფელ მიტარბში საშუალოვადიან პერსპექტივაში განხორციელდეს არანაკლებ 100 მილიონის ინვესტირება, რაც მოიცავს საცხოვრებელი აპარტამენტებისა და სასტუმრობის კომპლექსის მშენებლობას. ხოლო სახელმწიფო თავის მხრივ პროექტის განვითარებას ხელს უწყობს ინფრასტრუქტურის მოწესრიგებით, რომელიც მოიცავს ახალი გზების გაყვანას. სიამოვნებით აღნიშნავ, რომ მიმდინარე სეზონზე უკვე იგრძნობს მომხმარებელი აი ამ წინსვლას და ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით სიტუაციის გაჯანსაღებას, კერძოდ უკვე გაკეთებულია ახალი გზა კოხტა გორამდე. უკვე ახალ სეზონში შეიძლება პარალელურად მიმდინარეობს კომუნიკაციების გამოცვლა და საბოლოო ჯამში ორივე პარტნიორის მხრიდან ამ შემთხვევაში მხედველობაში მყავს სახელმწიფო, კერძოდ კონკრეტულად ღვთის განვითარების კურორტების კომპანია და ესევე კომპანია ახალი მიტარბი ერთობლივად განახორციელებენ ამ წარმატებულ პროექტს. საბოლოო ჯამში რაც მომხმარებლისთვის იქნება აბსოლუტურად ახალი შეთავაზება, ახალი სერვისი, რასაც ელის ჩვენი ბაზარი. ზურა, რაც შეეხება მშენებლობის ხარისხს, ალბათ დამეთანხმებით, რომ განსაკუთრებით ასეთ ზამთრის კურორტებზე ძალიან მნიშვნელოვანია მშენებლობის ტექნოლოგიები, თუ რა ტექნოლოგიებს იყენებს კომპანია, რამდენად არის ის გათვლილი გრძელვადიან ექსპლუატაციაზე, როგორ მოხდება, ვთქვათ, მოვლა პატრონობა აი ამ შენობის, ანუ სერვისის ნაწილზეც გადავდივართ. აი ეს ყველაფერი როგორ არის თქვენთან და რა არის მთავარი კომპონენტები, რაც ასე ვთქვათ, იძლევა ხარისხის ნიშანს? მადლობა შეკითხვისთვის. ეს ჩვენთვის ძალიან საინტერესო თემაა და სიამოვნებით აღნიშნავთ იმ მიდგომებს, რაც ახასიათებს კომპანიას სამშენებლო ტექნოლოგიებთან, მასალებთან, მშენებლობის ხარისხთან მიმართებაში. როგორც აღნიშნეთ, კომპანია აშენებს საცხოვრებელ აპარტამენტებს და მასთან ინტეგრირებულ სასტუმროს. განსაკუთრებული როლი და მნიშვნელობა უჭირავს ეკოლოგიურად სუფთა და თერმომარეგულირებელ ენერგოეფექტურ მასალებს. კომპანია მასალების ნაწილში განახორციელებს საერთაშორისო ტენდერებს და ის მასალები, რომელიც გამოიყენება მშენებლობაში, ცალსახად გახლავთ უმაღლესი კლასის და არაერთი ცნობილი მსოფლიო ბრენდის მიერ გახლავთ წარმოებული. მაგალითისათვის, როგორც აღნიშნეთ, ეკოლოგიის და ენერგოეფექტურობის თვალსაზრისით ჩვენთვის ეს მიმართულება პრიორიტეტი გახლავთ. გამოყენებულია ისეთი ცნობილი გერმანული ბრენდის ალუმინის ვიტრაჟები, როგორც გახლავთ შუკო. ამ პროექტისათვის გერმანიის სათაობისმა დაამუშავა სპეციალურად შემოთავაზება და ეს გახლავთ ძალიან მაღალი თერმომარეგულირებელი ხასიათის მქონე მასალები, რომელიც -27-დან +25 გრადუსამდე ინარჩუნებს ტემპერატურის მდგრადობას შენობის ინტერიერში. ეს ერთი მხრივ კარგია მომხმარებლისთვის, რომელიც ღებულობს წარმოუდგენელ კომფორტს, ესევე კარგია ეკოლოგიური თვალსაზრისით და საბოლოო ჯამში ესევე იზოგება ესე ვთქვათ კომუნალური დანახერჯები. შენობის ექსტერიერზე გამოყენებულია ესევე მაღალი ტექნოლოგიით თერმოდამუშავებული ხის ფასადები, რომელიც გრძელვადიან პერიოდში ინარჩუნებს შენობის თავდაპირველი იერსახეს და ამავდროულად ესთეტიურად ძალიან საინტერესოა. მთლიანად შენობა დათმუნებულია ეგრეთ წოდებული ქვაბამბით, როკულის ბრენდით, რომელიც ინარჩუნებს ესევე ზაფხულის განმავლობაში ტემპერატურას შენობის შიგნით და ზამთრის განმავლობაში ესევე ტემპერატურას შენობის შიგნით იმ ხარისხში და იმ ოდენობით, რაც მისაღებია და ბედნიერების აუცილებელი ნამდვილად, სწორედ ეს კომპონენტები ქმნის 4 სეზონის ბედნიერებას. ანუ მთლიანად შენობა აღჭურვილია არაწვადი, არაალებადი მასალებით, თერმომარეგულირებელი მასალებით, რაც საბოლოო ჯამში აკმაყოფილებს იმ სტანდარტებს, რომელიც მიღებულია საერთაშორისო დონის მასშტაბით ესეთი კლასის ხარისხის კურორტების, სასტუმრებისა და აპარტამენტებისათვის. ზურა, კიდევ მაქვს შეკითხვა სერვისების ნაწილზე. როგორც ვიცი, თქვენ თანამშრომლობთ რუმსთან, სასტუმრო რუმსთან, ერთგვარი კოლაბორაცია გაქვთ სერვისების ნაწილში, როგორც საცხოვრებელ აპარტამენტებში, ასევე სასტუმროების ნაწილში. რა სერვისებს შესთავაზებთ მომხმარებელს და დღეს აი ესეთი შეთავაზება როგორ
როგორ ასახვას პოვებს თქვენი გაყიდვების სტატისტიკაზე, რამდენად მაღალია ვთქვათ ინტერესი თქვენს კომპლექსში ბინების შეძენის და ეს რამდენად გეხმარებათ რუმსთან კოლაბორაცია? პირველი აღნიშნავ, რომ სასტუმრობის ცნობილი ქართული ქსელი რუმსი გახლავთ ამ შემთხვევაში პროექტის არა პარტნიორი, არა მარტო პარტნიორი ოპერატორი, არამედ ის გახლავთ ამ პროექტის ერთ-ერთი მონაწილე, მათთან ერთად ვითარდება სასტუმროს მიმართულება, რომელიც საბოლოო ჯამში განაპირობებს წარმატებას მომხმარებლისათვის და ესევე კომპანიისათვის. რაც შეეხება სერვისებს, ამ მიმართულებით კომპანიამ ძალიან ბევრი, ესე ვთქვათ, საინტერესო მიმართულება შემოიტანა. ნებისმიერი მომხმარებელი, რომელიც იძენს საცხოვრის აპარტამენტს კოხტა-გორას მდებარე ტერიტორიაზე, ის უზრუნველყოფილი იქნება ბევრი პრივილეგიით და სერვისებით, რომელიც თანმდევია ამ კომპლექსისათვის. კერძოდ ეს გახლავთ საზოგადოებრივი სივრცეები, საბავშვო მოედნები, სასტუმროსათვის დამახასიათებელი, აბსოლუტურად. სასტუმროსათვის დამახასიათებელი სხვადასხვა სერვისებით, მათ შორის ეს გახლავთ კვების ობიექტები, რესტორნები, კაფეები, საცურავ აუზი, სპა, საკონფერენციო დარბაზი და ასე შემდგომ. გარკვეული, ესე ვთქვათ, სიახლეები გვაქვს დაგეგმილი, რომელსაც სიურპრიზად შევთავაზებთ ესევე მომხმარებელს და საერთო ჯამში მომხმარებელი, რომელიც იძენს კოხტა-გორას მდებარე ტერიტორიაზე პროექტში საცხოვრის, ის უზრუნველყოფილია 24 საათიანი დაცვით, ყველა დამატებითი სერვისით, რომელიც უკავშირდება, ესე ვთქვათ, სასტუმროს და ესევე სხვა დამატებითი პრივილეგიებით, რომელსაც მომხმარებელთვის სიამოვნებით მომავალში განსაზღვრავთ. ძალიან კარგი. მაინტერესებს როგორია გაყიდვების სტატისტიკა, ამ ყველაფრის გათვალისწინებით პროდუქტის მიმზიდველობიდან გამომდინარე. ძალიან კარგი მაგალითი ქართული ბაზრისათვის. მინდა აღვნიშნო, რომ პროექტის საწყის ეტაპზევე თქვენ მოგეხსენებათ, რომ პროექტი ვითარდება ფაზებად, პირველი, მეორე, მესამე, ასე ვთქვათ, ფაზა. პირველი ფაზაზე აპარტამენტების პირველ ბლოკში კონსტრუქციული ნაწილის დასრულებამდე გაყიდული რაოდენობა შეადგენდა 100%-ს. მეორე ფაზაზე, რომელიც ამჟამად მიმდინარეობს, ფაქტურად ნულოვან ნიშნულზე გაყიდულია აპარტამენტების 80%. ფაქტურად ეს მაღალი, რა თქმა უნდა, ეს ძალიან ბევრ პასუხისმგებლობას ავალდებულებს კომპანიას თავის მხრიდან, ეს ძალიან დიდი ნდობა მომხმარებლის მხრიდან და გარწმუნებთ, რომ ამ ესე ვთქვათ, ნდობას გასლებით მეტ ვალდებულებას დავუმატებთ ჩვენი მხრიდან და მომხმარებელს ესე ვთქვათ, სასიამოვნო სურპრიზებს შევთავაზებთ. ძალიან კარგი. სურა სამომავლო პროექტებზე მინდა კითხოთ, თუ გეგმავთ განვითარებას სხვა ვთქვათ კურორტებზე ან სხვა პროექტების შექმნას უახლოეს მომავალში მოკლე და საშუალოვადიან პერიოდში? როგორც აღნიშნე, ამჟამად კოხტა მიტარბში მიმდინარეობს საცხოვრებელი აპარტამენტების და სასტუმროს პირველი ფაზის მშენებლობა. ამ ფაზის დასრულების შემდგომ განვითარება გადაინაცვლეს მიტარბის მიმართულებით, რომელიც წარმოუდგენელი უნიკალური ბუნებით ხასიათდება. აქაც შენარჩუნებული იქნება მთავარი უპირატესობები ამ პროექტის, რომელიც გახლავთ პირველ რიგში მდებარეობა, ფაქტურად ხელთუქმნელი ბუნება, ხელშეუხებელი ბუნება, სკინსკი აუტ კონცეფცია, რომელიც ნიშნავს აპარტამენტების და სასტუმროების მიმდებარედ სათხილამურო საბაზისო სადგურებთან მაქსიმალურ ინტეგრირებას. ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, როცა თქვენ შეგიძლიათ თქვენი აპარტამენტიდან 30-50 მეტრის მოშორებით ისარგებლოთ, ესე ვთქვათ, სათხილამურო ტრასებით, დაიწყოთ სრიალი კოხტა-გორაზე, გადახვიდეთ მიტარბში, შემდგომ ეს ტრასები კიდევ უფრო გაგრძელდება და ფაქტურად სამანქანო გადაადგილება არ დაგჭირდებათ. ამავდროულად მთლიანად ამ ტერიტორიებზე აღჭურვილი იქნება ყველა შესაბამისი, ესე ვთქვათ, პირველადი მოთხოვნის ობიექტები, მათ შორის კაფეები, მათ შორის რესტორნები, მათ შორის სუპერმარკეტი და ასევე სხვა ესეთი ტიპის სერვისები, რომელიც მომხმარებელს სჭირდება. ძალიან, ესე ვთქვათ, აუცილებელი გახლავთ აქტიური დასვენებისათვის და კომფორტული დასვენებისათვის, ანუ ფაქტურად ეს იქნება სივრცე, სადაც მომხმარებელი ყველა სერვისს, ყველა, ესე ვთქვათ, მომსახურებას მიიღებს ფაქტურად ადგილიდან გაუსვლელად. ამ კონცეფციით გაგრძელდება მომავალში განვითარება მიტარბის მიმართულებით. ესევე 2018 წელს გეგმავთ ახალი პროდუქტის შემოტანას ბაზარზე, რომელიც მოთხოვნაც უკვე გამოიკვეთა და ვფიქრობთ ეს ძალიან საინტერესო პროდუქტი იქნება. რა პროდუქტია ეს რომ? მოდით ავტორს მომხმარებელისათვის სიურპრიზად, სასიამოვნო მოლოდინად. ჯგუფის ფარგლებში ესევე განვიხილავთ სხვა საინტერესო მიმართულებებს 2000 წლიდან, რომელზეც მოგვიანებით შევატყობინებთ საზოგადოებას. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სულ მალე ჩვენ ასე ვთქვათ, კოხტა მიტარბის სახით გვექნება საფრანგეთის, შვეიცარიის, ავსტრიის, ასპენის მაგვარი, ასე ვთქვათ,
ვთქვათ, 4 სეზონიანი კურორტი და ეს უკვე ასე ვთქვათ, სახეზე პროცესი დაწყებულია და ინტერესი საკმაოდ მაღალია. კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ მაყურებლისთვის, რომ რეალურად ეს პროექტი არის საუკეთესო როლური მოდელი იმისა, თუ როგორ უნდა განვითარდეს კურორტებზე ესეთი დეველოპერული პროექტები. წარმატებას ვუსურებ მაყურებელს და გონივრულ ინვესტიციას უძრავ ქონებაში. სურა ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან სტუმრად. მადლობა საინტერესო რუბრიკისათვის, მადლობა ზურაბ ჭარბაძეს და ლიკა ქარდავას ნამდვილად საინტერესო მიმოხილვისთვის და გვამოგზაურეს 4 სეზონში ძალიან ფართო მიმართულებით. დარწმუნებულია, რომ მაყურებლისთვისაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ინფორმაციები იყო ამ რუბრიკაში. ჩვენ საქმიანი დილას ამით ვასწრულებთ. ხვალ დილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს. იქამდე კი ბიზნეს მედია საქართველოს გადაცემების ქალების ნარატივით გაგრძელდება. დღეს ზუსტად 3-ზე უნდა დაელოდოთ, რა თქმა უნდა, ბიკაპაციკაძის, რომელიც საქმის გულში ჩაგაყენებთ ბიზნესის და ეკონომიკის მთავარი სიახლეების და საღამოს უკვე 22 საათს და 45 წუთზე შევაჯამებს დღეს. ხვალ დილამდე გემშვიდობებით, ბედნიერ დღეს გისურვებთ.